მშვიდობის, ყველას გაინტერესებთ დარწმუნებული ვარ ეს თემა, ცხადია. ყველას წარმატებული და შემოსავლიანი დღეს გისურვებთ, თუმცა მინდა დილიდან საქმიანი დილის ეთერი გავხსნა ინტერნეტზე საუბრით, საქართველოში ინტერნეტის მობილურის გარდა 666,283 აბონენტი ყავს, კომპანიების მიხედვით ყველაზე მეტი მომხმარებელი ყავს სილკნეტს, საუბარია თითქმის 277,000 მომხმარებელზე. მას მოჰყვება მაგთიკომი 226,000 მომხმარებლით, ხოლო 41,422 მომხმარებელი ყავს ახალგაზრდებს და CGC კი წარმოდგენილია თითქმის 22,000 მომხმარებლით. ცხადია, კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მონაცემებზე დაღმობით, თბილისში ინტერნეტს 317,562 ფიზიკური და 21,963 იურიდიული აბონენტი ყავს. აჭარაში ინტერნეტს 51,000 ფიზიკური და 2,851 იურიდიული აბონენტი მოიხმარს, მათ შორის ბათუმში ინტერნეტის სიმკვრივე 112%-ია, ბათუმის ინტერნეტის 40,896 ფიზიკური და 2,517 იურიდიული აბონენტი ყავს. ძალიან საინტერესოა რა ხდება ქვემო ქართლში. ინტერნეტის მომხმარებელთა რაოდენობა ქვემო ქართლში თითქმის 48% შეადგენს, რეგიონში ინტერნეტს 50,000-ზე მეტი ფიზიკური და 1,291 იურიდიული აბონენტი ყავს. იმერეთში ინტერნეტს 42% მოიხმარს და რეგიონში ინტერნეტს თითქმის 63,000 ფიზიკური და 2,700 იურიდიული აბონენტი ყავს. ქუთაისში ეს ყველაფერი გახლავთ 62%, საიდანაც ამ 62%-დან თითქმის 35,000 ფიზიკური და 1,850 იურიდიული აბონენტია. შიდა ქართლი 34% არის საერთო მოხმარება. მე მაინც გონია რომ ეს დაბალია. რეგიონში ინტერნეტს მოიხმარს 3,000 დაახლოებით 3,000 ფიზიკური და 721 იურიდიული აბონენტი, იურიდიული პირი აბონენტი. სამცხე-ჯავახეთში 30%-იანი მოხმარება, რეგიონში ინტერნეტზე წვემა აქვს 17,000 ფიზიკურ და 456 იურიდიულ პირს. მცხეთა-მთიანეთის მაჩვენებელი 30%-იანია ინტერნეტის მოხმარებლის, რეგიონში ინტერნეტს 9,000-ზე მეტი ფიზიკური და 262 იურიდიული აბონენტი მოიხმარს. კახეთში ჩემდა გასაკვირად არის საკმაოდ დაბალი დონე ინტერნეტის მოხმარებისა 28%-იანი, რეგიონში ინტერნეტს სულ ყავს 32,589 ფიზიკური პირი და 1,071 იურიდიული აბონენტი. სამეგრელოშიც არ არის საშური მაჩვენებელი, 26,9% არის აქ მოხმარება და რეგიონში ინტერნეტს ყავს სულ 31,330 და 1,419 იურიდიული აბონენტი მომხმარებელი. გურია 13% მხოლოდ ინტერნეტის მოხმარება, რეგიონის ინტერნეტის სულ 5,365 ფიზიკური და 266 იურიდიული მომხმარებელი ყავს და რაჭა-ლეჩხუმში და ქვემო სვანეთში კი ძალიან დაბალი მაჩვენებელია, სულ 5,6% მოიხმარს ინტერნეტს და ამ რეგიონში ინტერნეტს ყავს სულ რაღაც 822 ფიზიკური და 93 იურიდიული აბონენტი. მე მგონი მოსაკითხია რეალურად საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროგრამა, რომელიც ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ ქართული ოცნების მთავრობამ დაანონსა ერთ-ერთ სამთავრობო სხდომაზე. ცხადია, ამ სტატისტიკას ჩვენ მარეგულირებელ კომისიასთან ერთად გავივლით. მანამდე კი საინტერესო სტუმრებს ველით დღეს საქმიანი დილაში. გუშინ მოგახსენეთ საქართველოს e-governance აკადემიის ნაციონალურ კიბერუსაფრთხოების ინდექსით მეორე ადგილს იკავებს და National Cyber Security Index-ი კი აღნიშნავს, რომ საქართველოში ინტერნეტზე წვემა მოსახლეობის სულ 53%-ს აქვს. ხო და ვინ იქნებიან დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები და სპიკერები, მოდი ერთად ვნახოთ დღევანდელი ეთერის ანონსი.
17 სექტემბრის დილა საქმიანია ჩვენ სტუმრებთან ერთად ალიანს ჰოლდინგიდან აიეთ კუკავა და სოფრო შერგელაშვილი. საერთაშორისო ბირჟების მიმოხილვით გოგა მელიქიძე, სტუმრობენ ნიკოლოზ გაგნიძე და ზვიად ფლივიძე. საქმიანად იწყებენ დღეს მაია სიდამონიძის სტუმრები, ჯორდი უილიამი კარნისი, ბარსელონა ტურიზმის აღმასრულებელი დირექტორი და კახაბერ გვანცელაძე, თბილისის მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ლიბერტი ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში ცვლილებებზე ეროვნულმა ბანკმა თანხმობა გასცა. ამის შესახებ ინფორმაციას საქმის კურსს ლიბერტი ბანკში და საქართველოს ეროვნულ ბანკში დაუდასტურეს. შედეგად ირაკლი როხაძე, გიორგი კალანდარიშვილი და დავით შონია სამეთვალყურეო საბჭოში შევიდნენ. ლადო გურგენიძე სამეთვალყურეო საბჭოს თანამდებობას კვლავ ინარჩუნებს. ამ დროისთვის ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში ამ პირებთან ერთად შედიან მალიკ იშმურატოვი, ალექსეი იუსვინი, მარტინ პოლგრემი, ნურლან აბდუოვი. ბანკში საგანგებო სხდომა ჯერ კიდევ აგვისტოში, 14 აგვისტოში ჩატარდა. საქმის კურსს ბანკში განუცხადეს, რომ სხდომაზე სამეთვალყურეო საბჭოს ახალი შემადგენლობა დამტკიცდა. ბანკში დაგეგმილი ცვლილებების შესახებ საჯარო ინფორმაცია, მიუხედავად იმისა, რომ კულუარული ინფორმაცია ბოლო 1 წლის განმავლობაში ტრიალებს, მხოლოდ 24 ივლისს გახდა ცნობილი და მალევე ეროვნული ბანკის ხელმძღვანელმა კობა გვენეტაძემ განაცხადა, რომ შესაბამისი პროცედურები უკვე დაწყებული აქვს და საკითხს ეროვნული ბანკი შეისწავლა, დასტურიც გასცა და შესაბამისად ეროვნულ ბანკს ახალი ბორდი ყავს. ინტერნეტის პრობლემაზე სწრაფად კი ქართულმა განათლების სისტემამ ვაშლით თბილისის სკოლების მომარაგების საკითხი გადაწყვიტა, ალბათ ყველას გახსოვთ. პინოკიოს და ბაბუას თუ პაპა კარლოს მულტფილმის ეს მომენტი, როცა პინოკიო სკოლაში მიდის. ისე ანიმაცია საქმიანი დილის დიდი ალბათობით განუყოფელი ნაწილი გახდება მომავალში და ნახოთ, ჩვენ ამ კუთხითაც გეგმავთ ფორმატის გადაწყობას, მანამდე კი დატვით დისნეის არაჩვეულებრივი ანიმაციით. ხო, არ ვიცი ხა რამდენად იყო დისნეი ინსპირაცია იმ გადაწყვეტილებისა, რომელიც განათლების სამინისტრომ მიიღო. ერთს კი გეტყვით, რომ ჩვენთვის ტრადიციული 1 სექტემბერი საქართველოში ამ კვირის ბოლოს დგება. სწავლა საქართველოში სხვადასხვა სკოლებში უკვე დაიწყო, მაგრამ ძირითადად 15 სექტემბერს განახლდება. თუმცა ვაშლს პირველ ეტაპზე თბილისის სკოლის მოსწავლეებს პირიქით მასწავლებლები მოამარაგებენ. ამისთვის სამინისტრომ 78,000 ლარი გამოყო. ამ თანხით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ტენდერის საფუძველზე 260,000 ვაშლის შეძენა სურს. ნაყიდი ვაშლები 10 სკოლაში დარიგდება. ტენდერში მონაწილეობისათვის წინადადებების წარდგენა 29 სექტემბერს დაიწყება და 19 სექტემბერს დაიწყება უკაცრავად და 21 სექტემბერს დასრულდება. ანუ 3 დღე აქვს ყველას, ვისაც აინტერესებს ამ ტენდერში მონაწილეობა. ნაყიდი ვაშლი კვირაში 1 ცალი გათვლილია 20,000 მოსწავლეზე სემესტრში 13 კვირის განმავლობაში და ერთი ვაშლის სავარაუდო წონა 150 გრამს არ უნდა ჩამორჩებოდეს. მიმწოდებელს შეუძლია ან რამდენიმე ჯიშის ვაშლი შესთავაზოს სამინისტროს, თუმცა თითეული მათგანის ერთეულის ფასი იდენტური არ უნდა იყოს. ასევე მიმწოდებელს უფლება ექნება ვაშლის ჯიშები შეცვალოს ყოველ კვირას, მაგრამ 1 კვირის განმავლობაში თბილისის 10-ვე საჯარო სკოლაში უზრუნველყოს 1 ჯიშის ვაშლის მიწოდება. ცალკე მოსაყოლე ამბავი აქვს, ალბათონებო და ბატონებო, ამ ვაშლის კრიტერიუმები, რომელსაც ტენდერში მონაწილეობის უფლება ეძლევა. ვაშლი უნდა იყოს უმაღლესი ხარისხის, ფორმა და ფერი უნდა ჰქონდეს შესაბამისი ჯიშისთვის დამახასიათებელი, საღი, წიფე, ჭკნობის ნიშნების მავნებლებისა და მექანიკური დაზიანების გარეშე. უნდა ჰქონდეს სწორი ზედაპირი, ანუ ეგრეთ წოდებულ პრიალა ზედაპირზეა საუბარი. პობისა და ობის ნიშნების გარეშე. საქმიანი ხალხი კი ვართ და ზოგჯერ ხუმრობთ კიდეც, მაგრამ ეს ვაშლების ამბავი ხუმრობა სრულად არ არის. სკოლებში ვაშლების დარიგების იდეა საქართველოს განათლების მინისტრ ვიცე-პრემიერს ალექსანდრე ჯეჯელავას ეკუთვნის. მისი თქმით, ვაშლების დარიგების კამპანიაში ჯამში 300-დან 400,000 ლარამდე დაიხარჯება.
კი, ვცადე თავის დროზე ხუმრობა ამ თემაზე სოციალური ქსელით ვიცე-პრემიერი ჯეჯელავა ვაშლის მაგივრად Apple-ის ტექნიკის დარიგებას აპირებს მეთქი, მაგრამ ვინ მოგისმინა? მეტი რკინა სისხლში და მეტი Apple-ი ჯიბეში, რომელი? ამას ტენდერის გარეშე გეტყვით, სულ ახალ ინფორმაციას 10 წლის იუბილეზე iPhone-ი ახალ smartphones რამდენიმე საათში წარმოადგენს, ახალი smartphone-ის პრეზენტაციის თარიღი პირველი iPhone-ის გამოშვების დღეს საგანგებოდ დაამთხვიეს. პრეზენტაციაზე, რომელიც Steve Jobs-ის სახელობის თეატრში გაიმართება, წარმოდგენილი იქნება iPhone 8 ან iPhone 8 Plus-ი, ახალი სახელწოდებით iPhone X-ი. და სწორედ ეს იქნება ბრენდი, რითაც iPhone იქნება წარმოდგენილი ბაზარზე. სიახლე, რომელსაც კომპანია წარმოადგენს гаджеტის ახალ დიზაინსა და გაუმჯობესებულ კამერაში მდგომარეობს, გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვანი სიახლე იქნება მომხმარებლებისთვის, ისიც რომ smartphone-ი საკუთარ მფლობელს სახის სკანირების მიხედვით ამოიცნობს. მობილურის გამბლოკვას მხოლოდ მისი მფლობელი შეძლებს. iPhone 8 გამოარჩევს ასევე ღილაკი Home მას აღარ ექნება და iPhone 8-ს გარდა კონფერენციაზე, რომელსაც პრეს-კონფერენციის სახე ექნება ჯამში, კიდევ ორ smartphones წარადგენენ. ესენია iPhone 7s და iPhone 7s Plus-ი. აქ კიდე რატომღაც Sony გადის, ხო? აი iPhone. ხო. ანა, შენ როგორც iPhone-ის ერთგული მომხმარებელი, რა სიტყვი, რა მოლოდინები გაქვს iPhone-ის პრეზენტაციასთან დაკავშირებით? მე დარწმუნებული ვარ, რომ სან-ფრანცისკოდან სულ რამდენიმე საათში დაწყებული პრეზენტაცია საკმაოდ ტირაჟირებული იქნება, მათ შორის ქართველ მომხმარებლებში. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, მე ის მიმართულება, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ინტერესით მიატევნებს თვალს და სიმართლე გითხრათ, განსაკუთრებული სიახლეების მოლოდინი უკვე აღარ მიგვს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველაფერი ცნობილი არის, რაც უდაბოლოდოთ უკვე განახლებული iPhone-ისგან, თუმცა შემიძლია დავამატო ამ ყველაფერს ის, რომ Strategy Analytics-ის კვლევის მიხედვით 10 წლის განმავლობაში iPhone-ის შემოსავალმა ჯამში 760 მილიარდი $7 შეადგინა და ეს კიდევ ერთი დასტურია იმისა, რამხელა ინტერესი ყოველი მისი ახალი მოდელის გამოსვლისას. შემოსავალი ზრდას განაგრძობს და ჩვენ ვარაუდობთ, რომ 2018 წლის ბოლოსთვის iPhone იქნება პირველი smartphone მსოფლიოში, რომლის შემოსავალიც $1 მილიარდ გადააჭარბებს, ამბობს ამ კვლევაზე კომენტარისას კომპანიის დირექტორი. პირველი iPhone-ი გაყიდვაში კი უნდა აღვნიშნოთ, რომ 2007 წელს ჩაეშვა და როგორც Strategy Analytics-ი აღნიშნავს, 10 წლის განმავლობაში Apple-მა 1.2 მილიარდი smartphone-ის გაყიდვა მოახერხა, თუმცა გაყიდვების ნაწილში, როგორც გითხარით, თანხობრივად მილიარდს სულ მალე მიუახლოვდება. ხო. მაღალი ტექნოლოგიების დალაზე კი ვარ და მოდი კიდევ ერთ ამბავს გაგიზიარებ და შევეცდები ამით დავასრულო. პროლოგის ნაწილი Jaguar Land Rover-მა მომავლის ავტომობილის პროტოტიპი წარადგინა. კომპანიაში ამბობენ, რომ Jaguar Future Type-ი ყველას აძლევს წარმოდგენას თუ როგორი იქნება ამ მარკის ავტომობილები 2040 წლის შემდეგ. მოკლედ, აი ამ კონცეფტის მიხედვით, რომელიც Jaguar-ის მესვეურებმა წარმოადგინეს, თავარს ორიენტაციოდ მათ აიღეს სწორედ ეს Future Type-ი და ის შეძლებს სხვადასხვა ავტომობილებთან ჰარმონიულ მოძრაობას და ავტომობილებს შორის საუბარია დისტანციის შემცირებაზე, თუმცა ამავე დროს იქნება ბევრად უსაფრთხო და ეფექტური. საკმაოდ საინტერესო ვიდეოა და 2040 წლისთვის იმედია ყველა ერთად დავტყვევით ახალი მოდელებით ჯანმრთელობას და დიდხანს სიცოცხლეს გისურვებთ. მანქანებზე გამახსენდა კიდევ ერთი ამბავი, არ შემიძლია ეს ამბავი გამოვტოვო. უშინ საზოგადოებას ვამცნეთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ტენდერში ავტომობილებზე სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრის კომპანია დამარცხდა და ჯიპებს საზოგადოებრივ მაუწყებელს კომპანია GT Motors-ი მიაწვდის. ეს ავტომობილების ამბავი იყო, ეხლა ჯერი კამერებზე მიდგა, რომელსაც კომპანია ინოვატორი შეიძენს საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის და ამისთვის 85 დღე აქვს კომპანია ინოვატორს. ამ ტენდერსზეც არაფერი განსაკუთრებული, რომ არა მაგიური ციფრი 41.
დიახ, ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ საზმაოს დაახლოებით 3 თვეში სწორედ 51 კამერა უნდა მიაწოდოს. არ ვიცი დეტალები, რამდენი კამერა სჭირდება საქართველოს საზოგადოებრივ მაუწყებელს, მართლა 51, სამჯერ 51 თუ 54. მაგრამ ფაქტია, რომ საზმაოს ახალმა ძველმა მენეჯმენტმა გვარიანი მსჯელობის შემდეგ ეთყობა პოლიტიკურად დაამრგვალეს თავისი საჭიროებები და ასე გამოიყვანეს 51. ისე მემეთ ადგილას 85 დღეს კი არა, 51 დღეს მივცემდი ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას ვადად საიმისოდ რომ კამერები მოეწოდებინა საზოგადოებრივი მაუწყებლები. ვივცემდი ამ 51 დღეს და მე 40 დღეს მოვიკითხავ. ანუ 40. ანუ კაი, საკმარისია. ფაქტია ამ ამბავმა გუშინ კარხასიაძე დამაყენა და იმედია საზმაოს მესვეურებთან ერთად, რომლებიც პოლიტიკური იუმორთანაც არ ყოფილან წყალად პოლიტიკური αφილაციის პარალელურად მადლობა მსურს გადაუხადე უზადო კალკულაციისთვის და აქვე დავძენ რომ საზმაოს მიუხედავად იმისა რომ გადასახადის გადამხდელთა თანხებით ოპერირებადი მაუწყებლობაა, დიახ, უნდა ჰქონდეს გამართული ავტოპარკიც და ტექნიკური ბაზაც. ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომელსაც შესაძლოა და ალბათ ბევრი არ ეთანხმება. მოკლედ ანა მე მოპატიე გადახვევისთვის და კვლავ უბრუნდები ვაშლის, iPhone-ის და მანქანების თემას. არ ვიცი, ვაშლიან iPhone-ი რამდენად დაგვეხმარება იაგუარის მომავალს ავეწიოთ. არის კარგი საშუალო განათლებისათვის აუცილებელი თუ არა ვაშლი, ვერც ამაზე გაგცემთ პასუხს, მაგრამ გეთანხმები იმ ნაწილში, რომელთაც უკავშირდებოდა საზოგადოებრივი მაუწყებლისათვის საჭირო ავტოპარკის და ტექნიკის განახლებას. თუმცა სხვა ბევრი მინუსი აქვს ამ საკითხს და ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ, ვრცელი თემა. უმაღლესი განათლების მისაღებად კი უმაღლესი სასწავლებლები ფაქტია სულ სხვა კრიტერიუმებით არის შერჩეული. Forbes-ის ვებგვერდზე ახლახანს გამოქვეყნდა რეიტინგი, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ მცირედ ინფორმაცია მაყურებელს მივაწოდეთ, თუმცა ეს მხოლოდ საქართველოს ჭრილში იყო. რეიტინგი, რომელიც Times Higher Education-ის 2018 წლის საუკეთესო უნივერსიტეტების სიას ეყრდნობა, ასე გამოიყურება. წელს პირველად მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტების პირველ 2 ადგილს ბრიტანული უნივერსიტეტები იკავებს, ეს არის ოქსფორდის უნივერსიტეტი, რომელმაც მეორედ მიიღო მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტის ტიტული და კემბრიჯის უნივერსიტეტი ის მეოთხე პოზიციიდან ამ დროისათვის მეორე პოზიციაზე დაწინაურდა. ცალკე აღნიშნვის ღირსია, რომ მსოფლიოს საუკეთესო 200 უნივერსიტეტიდან ნახევარი უკვე ევროპულია. რეიტინგში პოზიციები გაიუმჯობესეს ასევე ჩინეთის უმაღლესმა სასწავლებლებმაც 2018 წლის პირველ 30 უნივერსიტეტში 2 ჩინური უნივერსიტეტის მოხვდა. ეს ნამდვილად გამოსაყოფი ამბავი იყო და შეგვიძლია ახლა ათეულიც გავაცნოთ მაყურებელს. ოქსფორდის უნივერსიტეტი დიდი ბრიტანეთიდან როგორც გითხარით პირველი არის, მას მოყვება ისევ გაერთიანებული სამეფოდან კემბრიჯის უნივერსიტეტი, ამერიკის შეერთებული შტატებიდან კალიფორნიის ტექნოლოგიური ინსტიტუტი არის მესამე პოზიციაზე, სტენფორდის უნივერსიტეტი ისევ შეერთებული შტატებიდან ამ შემთხვევაში იკავებს მეოთხე ადგილს, მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტი ისევ შეერთებული შტატებიდან შემდეგ პოზიციაზე შეერთებული შტატები კიდევ 2 პოზიციაზე დომინირებს, ეს არის ჰარვარდის უნივერსიტეტი და პრინსტონის უნივერსიტეტი ათეულში, ისევ გაერთიანებული სამეფოდან არის ლონდონის სამეფო კოლეჯი და ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩიკაგოს უნივერსიტეტი. ათეულს კი შვეიცარიიდან ციურიხის უნივერსიტეტი ასრულებს. მოკლედ ასეთი არის შედეგები. მე ყველა მსურველს უსურვებ, რომ ამ ათეულში თუ კი მათ დაინტერესება აქვთ, მოხვდნენ ნებისმიერ შემთხვევაში და გააგრძელონ სწავლა, ისე რომ სხვა დამატებითი დაპყრობა არ შექმნას. კი, ნამდვილად საინტერესო კრიტერიუმები Times Higher Education World University Ranking-ში შეფასების ძირითადად 5 კრიტერიუმია. საერთო შეფასების ქულაში 30% წილი უკავია სწავლებას, სასწავლო გარემოს. ასევე კვლევას, ანუ რაოდენობრივად შემოსავლებისა და ცხადია რეპუტაციის ნაწილში. ციტირება, ანუ კვლევის გავლენა და 7.5% საერთაშორისო ცნობადობა შეფასების ნაწილში და დარჩენილი 2.5% ეს გახლავთ ინდუსტრიული შემოსავალი. ანუ გამოგონებისა და ინოვაციების და ასევე გამოგონებისა და ინოვაციების ნაწილში წარმოებაში დანერგვა. Times-ი რანჟირება მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტების ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული რანჟირებაა 14 წლიანი გამოცდილებით და ეს არის მხოლოდ დასაწყისი, რომელსაც საქმიანი დილა და მისი წამყვანები გთავაზობთ. დედაქალაქში უკვე 9:15 წუთი შესრულდა, წინ საკმაოდ საინტერესო ამბები და სტუმრები გელით.
ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის გახსნის ცერემონია 28 ოქტომბერს გაიმართება. აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით თარიღი არ შეიცვლება, ნახოთ, თუ ტექნიკური პრობლემები არ შეიქმნა. ელექტროენერგეტიკის შესახებ ახალი კანონის სამუშაო ვერსია მზად არის ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ. კომპანია აჭარა წყალის სახელზე ელექტროენერგიის წარმოების ლიცენზია გასცა. დღეიდან ფაროსანასთან ბრძოლაში შესაძლოა ავიაცია ჩაერთოს, ალილუია, წინასწარი ინფორმაციით დაგეგმილია 20,000 ჰექტრამდე ტერიტორიის შეწამლა. აი ამ და ბევრი სხვა საინტერესო ბიზნეს ამბებით, ცხადია სულ მალე, ანა ლაპიაშვილი რამდენიმე წამში წარსდგება თქვენს და ჩვენს წინაშე. ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის გახსნის ცერემონია 28 ოქტომბერს შედგება. ამასთან დაკავშირებით მედიას აზერბაიჯანის რკინიგზის ხელმძღვანელმა მიაწოდა ინფორმაცია ჯავით გურბანოვი. განაცხადა, რომ ღონისძიება დანიშნულია და თუ ტექნიკური პრობლემები არ იქნება, ის აუცილებლად გაიმართება. წინასწარი ინფორმაციის მიხედვით ახალი სარკინიგზო მაგისტრალი საქართველოს, აზერბაიჯანის და თურქეთის მთავრობათა შორის შეთანხმებით შენდება. შვეიცარიის და გერმანიის შემდეგ ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის ქართული მონაკვეთი მესამე ადგილს იკავებს ევროპაში ზღვის დონიდან ყველაზე მაღალი წერტილების გავლით ტვირთების ტრანსპორტირების კუთხით. უკრაინას და ყაზახეთს საქართველო-აზერბაიჯანის დერეფანში სატრანზიტო ტარიფების შემცირებას სურთ. უკრაინის სავაჭრო სამრეწველო პალატის ვიცე-პრეზიდენტმა განაცხადა ამასთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ ყაზახურ მხარესთან ოდესაში გამართულ კონფერენციაზე უკვე გაფორმდა ურთიერთგაგების მემორანდუმი. ჩვენ გავაფორმეთ მემორანდუმი, რათა გაერთიანდეს უკრაინაში მოღვაწე ყაზახური ბიზნესი და ამ გაერთიანების ხარჯზე მივიღოთ ფასდაკლება აზერბაიჯანის საქართველოს დერეფანში სატრანზიტო ტარიფზე, ამბობს სვიცილი და აღნიშნავს, რომ რუსეთის გავლით ტრანზიტის შეზღუდვის გამო უკრაინა ყაზახეთს შორის ტვირთბრუნვა 3 მილიარდიდან 1 მილიარდ დოლარამდეა შემცირებული. ოდესაში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა ასევე განიხილეს სატარიფო პროცედურები გადაზიდვებზე, უნიფიცირებული ტექნიკური და ტექნოლოგიური პრობლემების შექმნა და ასევე ინტერმოდალური სატრანსპორტო სისტემების განვითარება. ელექტროენერგეტიკის შესახებ ახალი კანონის სამუშაო ვერსია მზად არის, როგორც ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე ამბობს. კანონპროექტი ბაზრის მოწყობის ახალი მოდელის დანერგვას და ევროკავშირის დირექტივების მესამე პაკეტში განსაზღვრულ სხვა მიდგომებს ითვალისწინებს. დოკუმენტის შინაარსი დეტალურად სავარაუდოდ უკვე მიმდინარე საშემოდგომო სესიაზე გახდება ცნობილი. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ კომპანია აჭარის წყლის სახელზე ელექტროენერგიის წარმოების ლიცენზია გასცა. კომპანია შუახევის მუნიციპალიტეტის მიმდებარე 178.7 მეგავატის სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურს ფლობს. შუახევი ჰესი 2 ჰიდროაგრეგატით ექსპლუატაციაში 2017 წელს შევიდა. ჰესის საპროექტო გამომუშავება კი 429 მილიონი კილოვატ-საათია. შუახევი ჰესის სიმძლავრით საქართველოში არსებულ ჰიდროელექტროსადგურებში რიგით მეოთხე სადგურია. და ბიუჯეტი. ლოგიკურად გადავდივართ სახელმწიფო ბიუჯეტზე, რომელიც 2017 წელს ეკონომიკურ ზრდაზეა მიმართული, ამბობს ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის სხდომაზე. მინისტრის მოადგილემ დეპუტატებს საქართველოს 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების 6 თვის მაჩვენებლები გააცნო და ინფრასტრუქტურული კანონპროექტების განხორციელების მნიშვნელობაზე გაამახვილა ძირითადად ყურადღება. მისივე ინფორმაციით წელს 270 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული ინფრასტრუქტურულ პროექტებზე იმასთან შედარებით, ვიდრე ეს გასულ წელს იყო.
მევენახეებმა კი ყურძნის რეალიზაციის შედეგად შემოსავლების სახით უკვე 18 მილიონამდე ლარი მიიღეს. რთველის პროცესი კახეთში აქტიურ ფაზაშია. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის რთველის საკოორდინაციო შტაბის უფროსის გიორგი სამანიშვილის განცხადებით, რთველის პროცესი ორგანიზებულად და შეუფერხებლად მიმდინარეობს. 11 სექტემბრის მდგომარეობით კი ყურძნის დღეღამური გადამუშავების მაჩვენებელმა 2600 ტონას მიაღწია, სულ 18600 ტონა ყურძნია გადამუშავებული და მთლიანი გადამუშავებული ყურძნიდან 7000 ტონა ქაცითელია, 9300 საფერავი და 828 ტონა კახური მწვანე. დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენი. ამ ეტაპისათვის რთველის საკოორდინაციო შტაბში დარეგისტრირებულია 132 ღვინის კომპანია და ყურძნის გადამუშავების პროცესში მათგან ჩართული არის 67. დღეიდან ფაროსანასთან ბრძოლაში შესაძლოა ავიაცია ჩაერთოს. წინასწარი ინფორმაციით დაგეგმილია 20000 ჰექტრამდე ტერიტორიის შეწამვლა. ამასთან დაკავშირებით სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა გააკეთა განცხადება და მანვე აღნიშნა, რომ იმის გამო, რომ ფაროსანასთან ბრძოლა ქიმიური პრეპარატებით უნდა მოხდეს, ავიაციის გამოყენების არეალი შესაბამისად შეზღუდულია და მისი გამოყენება მოსახლეობისაგან მოცილებულ ტერიტორიებზე იქნება შესაძლებელი. ქართულმა სტარტაპმა Paid Nutraceuticals-მა ანტიბიოტიკების უსაფრთხო ალტერნატივის შექმნა დაიწყო. მიღწევები პროექტის ავტორმა რატი ღოლიჯაშვილმა ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს წარმომადგენლებს გააცნო. ბიოტექნოლოგიური კომპანია გახლავთ ეს, რომელიც 1 საუკუნის განმავლობის ხარჯზე ანტიბიოტიკების უსაფრთხო ალტერნატივის შექმნით, კვლევით და წარმოებით არის დაკავებული. საწარმოო ლაბორატორია BioKimPharma-ს ბაზაზეა შექმნილი და პროექტის ავტორი ამბობს, რომ ფაქის პროდუქტებს გააჩნიათ იმ ბაქტერიების ეფექტურად განადგურების უნარი, რომელთა დამარცხებაც ანტიბიოტიკებს აღარ შეუძლიათ. კომპანიის პროდუქციის გამოყენების არეალი არ არის შეზღუდული და ის გამოიყენება როგორც მედიცინაში, ასევე ვეტერინარიაში, საკვებსა და გარემო უსაფრთხოების თუ სოფლის მეურნეობის ნაწილში, მათ შორის საკვების დანამატების და სამხმარებლო პროდუქტების სახით. აჭარაკი ფრინველებზე დაკვირვების ტურიზმის განვითარების შესაბამისი ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას აპირებს. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ დეპარტამენტში შესაბამის პროექტზე მუშაობა მიმდინარეობს და სწორედ ამისთვის ჩატარდება კვლევა და ამ კვლევაზე იქნება დამოკიდებული თუ როგორ განვითარდება ინფრასტრუქტურა ფრინველებზე დაკვირვების პლატფორმებზე და მის გარშემო. კვლევა კი 24-30 სექტემბერს აჭარაში ფრინველებზე დაკვირვების საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებშია დაგეგმილი, რომელშიც მონაწილეობა შესაბამისი მეცნიერები მიიღებენ, რომელთა ნაწილი აჭარაში უკვე ჩასულია და ფრინველებზე დაკვირვებას აწარმოებენ. აქსესორაიზი თბილის ტოვებს ბრენდის ბოლო მაღაზია, რომელიც სავაჭრო ცენტრ მერანში მდებარეობდა, კვირის ბოლოსთვის დაიხურებდა. რა გახდა გადაწყვეტილების მიზეზი, ეს ჯერჯერობით უცნობია, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ აქსესორაიზის სადებიუტო მაღაზია პირველად 1984 წელს ლონდონში გაიხსნა. ამასობაში კი ამაზონი ჩრდილოეთ ამერიკაში მეორე სათავო ოფისის მშენებლობისთვის ადგილს ეძებს. კომპანია მშენებლობაში დაახლოებით 5 მილიარდი დოლარის დახარჯვას აპირებს და 50000 სამუშაო ადგილს შექმნის. ჩვენ ველოდებით, რომ მეორე ოფისი სიეტლში მდებარე სათავო ოფისის ანალოგიური იქნება. ის საშუალებას მოგცემს მოვიზიდოთ საწყის ეტაპზე მილიარდობით დოლარი და საომავლო ინვესტიციები, ასევე შექმნის 10000-ობით სამუშაო ადგილს, ამბობს კომპანიის დაფუძნებელი და გენერალური დირექტორი ამავე დროს ჯეფ ბეზოსი. ამაზონი გეგმავს ადგილი ახალი ოფისისათვის მსხვილ ქალაქში იპოვოს, სადაც მილიონზე მეტი მოსახლე იქნება სტაბილური და კომფორტული ბიზნეს გარემოც შესაბამისად. სიეტლში მდებარე ამაზონის ოფისი კი 33 შენობისაგან შედგება, საერთო ჯამში 8,1 მილიონი კვადრატული ფუნტის მოცულობის ფართობზეა გადაჭიმული და 40000 ადამიანს ასაქმებს. თავად კომპანიის გათვლით სიეტლში მათი კომპანიის ოფისის აშენებით ადგილობრივი ბიუჯეტი 38 მილიარდი დოლარით არის გაზრდილი. რუსული როსნეფტი ნავთობის მკვეთრ გაიაფებას პროგნოზირებს. ვფიქრობ, მომავალ წელს ჩვენ გვექნება ნავთობის საშუალო ფასი 40-დან 43 დოლარის დიაპაზონში და ამისთვის ვემზადებით, ამბობს კომპანიის ხელმძღვანელი. რასია 24-ის ეთერში, ასევე როიტერის აღნიშნავს ამავე თემაზე, რომ რუსეთის ენერგეტიკის სამინისტრო მომავალ წელს ბრენტის მარკის ნავთობის ფასს დაახლოებით 45-დან 55 დოლარის დიაპაზონში ელოდება და ამჟამად ბრენტის მარკის ნავთობი 53 დოლარი და 60 ცენტი ღირს.
აი ასეთი იყო ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი, წინ გველოდება უკვე ვალუტის მიმოხილვა და მას გიორგი გაგვაცნობს. დღეიდან სატელევიზიო სეზონს მათ შორის ჩვენი პარტნიორები გალტენ ტაგარტის წარმომადგენლები შემოუერთდებიან და ახლობით 1 საათში საინვესტიციო ბანკის სათავო ოფისიდან გოგა მელიქიძე ჩაგვერთვება, მანამდე კი გუშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგებზე ლარი მცირედით კიდევ გამყარდა, ის კვლავ 2 ლარისა და 46 თეთრის დიაპაზონში მერყეობს, ცვლილება თეთრის 2/100-დია, შედარებით შესამჩნევი იყო ევროს ფასის ცვლილება, ევროს ღირებულებამ 2 ლარი და 95 თეთრი შეადგინა. ევრო თეთრით და კიდევ თეთრის 33%-ით გაიაფთა, გამყარდა თურქული ლირა, იგი 72 თეთრი ღირს და ასევე გამყარდა ფუნტ სტერლინგი. მას დაახლოებით 3 ლარად და 2 თეთრად შეიძინა. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის სხდომაზე ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ ბრძანა, რომ სამინისტროს ვარაუდით ლარის კურსი უნდა დასტაბილურდეს და ზემოთ არ უნდა წავიდეს, ანუ გაუფასურებისკენ. მისი განმარტებით კურსის ვარდნაზე გავლენა მოახდინა მოლოდინებმა, რომელიც მოსახლეობას ტურისტების რაოდენობის დასთან დაკავშირებით აქვს. 2017 წლის აგვისტოში წინა თვესთან შედარებით, ანუ ივლისთან შედარებით, საქართველოს ეროვნული ბანკის უცხოური ვალუტის რეზერვები შემცირებულია თითქმის 23.5 მილიონი დოლარით, უფრო ზუსტად 23.400.000-ით, აქ 0.19% ანკლებაზეა საუბარი. თუმცა ბოლო 1 წელიწადში უცხოური ვალუტის რეზერვები არის ჯამში 28 მილიონი დოლარით, თითქმის 1%-ით გაზრდილი. თუ ავიღებთ საანგარიშო პერიოდს 2013 წლის ოქტომბრის ბოლოდან, როცა ლარის კურსის გაუფასურების პირველი ნიშნები გამოჩნდა, 2017 წლის აგვისტოს ჩათვლით სავალუტო რეზერვები 167 მილიონი დოლარით, 5.8%-ით არის შემცირებული, მაგრამ 2017 წლის 31 აგვისტოს მდგომარეობით უცხოური ვალუტის ოფიციალურმა რეზერვებმა 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარი შეადგინა, აქედან თითქმის 2 მილიარდი ფასიან ქაღალდებშია განთავსებული, ხოლო 736 მილიონი დოლარი ეს გახლავთ წარმოდგენილი ნაღდი ფულით, ანუ უცხოური ვალუტით და დეპოზიტებით. ესეთი ამბავია, კიდევ ერთი პროგნოზი, რომელიც წინ გველის, ეს არის ამინდის პროგნოზი გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ უკვე 12 სექტემბერს საქართველოში ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოში უნალექოთ და იქროლებს აღმოსავლეთ მიმართულების ქარი, რომელიც ზოგან დროგამოშვებით გაძლიერდება კიდეც. აღმოსავლეთ საქართველოში დილის საათებში ზოგან შესაძლოა მცირე ხანმოკლე წვიმაც იყოს, თან ელჭექით და ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ეს შეეხება უკვე ქალაქების მიხედვით ამინდის პროგნოზს. წინასწარ გეტყვით, რომ უნალექოთ ჩაავლის თითქმის ყველა ქალაქში დღე, სოხუმში 33 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 31, ისევე როგორც ქობულეთში, ქუთაისში კი 36 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში 33 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ოზურგეთში 35 და ონში 33 გრადუსი იქნება. ანალოგიურად გორში 33 გრადუსია მოსალოდნელი, ცხინვალში კი 32 გრადუსი. მარნეულში 30 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, რუსთავშიც 30 გრადუსს, ახალციხეში 33 გრადუსი დაფიქსირდება, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში იქნება 28 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, ახალქალაქში 27, სტეფანწმიდაში კიდევ უფრო გრილა და 22 გრადუსი იქნება, თელავში კი 28 გრადუსამდე გათბება ტემპერატურა. დედაქალაქში ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, დილის საათებში შესაძლოა მცირე და ხანმოკლე წვიმაც იყოს, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 29 გრადუსი იქნება. ძალიან მოხარული ვარ, რომ ანას პლაზმაზე არ არის საჭიროება და ერთმანეთს დაგვიფაროს. აღნიშნოთ ქარიშხალი
ირმას გამანადგურებელი შედეგები, რითაც ქსელი გადავსებულია ბოლო 2-3 დღის განმავლობაში. სურს კიდევ ერთი ვიდეო შემოგთავაზოთ, ვიდეოს ბოლოს აღნიშნავ რა გახდა ამის მიზეზი. ყველასთვის ცნობილი მეწარმე რიჩარდ ბრენსონი, ან ცნობილი ანტრეპრენორი ავრცელებს ვიდეოს თუ რა მდგომარეობაშია მისი კუნძული, ვილა, სადაც ნეკერ აილენდზე არის განთავსებული. ცნობისთვის ნეკერ აილენდი სწორედ რიჩარდ ბრენსონის საკუთრებაშია. სატელევიზიო კამერებმა რაღაცა ფორმით მოახერხეს, რომ გადაეღოთ ეს ყველა. ეს არის როგორ გამოიყურებოდა ბრენსონის ვილა ირმას შემოტევამდე, რომელმაც ფაქტიურად სრულად გაანადგურა კუნძული. შეგახსენებთ, რომ ნეკერ აილენდზე იმართებოდა ძალიან ბევრი ბიზნეს შეხვედრა და მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი სერ რიჩარდ ბრენსონის საკუთრებაშია, ნეკერ აილენდი იყო ერთ-ერთი ადგილი, რომელიც ყოველთვის მასპინძლობდა ყველაზე პროგრესულ და ყველაზე მნიშვნელოვან ბიზნესებს მსოფლიოში, მათ შორის ისეთ ბიზნესებსაც, რომელშიც ბრენსონი პირდაპირ თუ არაპირდაპირ არის წარმოდგენილი, ან სულაც არ არის წარმოდგენილი. საქართველოსთვის შემიძლია გავიხსენო ბითვირი ჯგუფის მონაწილეობა ტრადიციულ ბლოკჩეინ სამიტზე, რომელიც ნეკერ აილენდზე იმართებოდა ბრენსონის ინიციატივით. დარწმუნებული ვარ, რომ რიჩარდ ბრენსონი, სერ რიჩარდ ბრენსონი დროულად იხედავს ამ კუნძულს, საიმისოთ, რომ აღდგეს ინფრასტრუქტურა და მან კვლავ გააგრძელოს სხვადასხვა სამიტების და კონფერენციების მასპინძლობა. ესეთი ამბავია, ამით სრულდება პროლოგი, მაგრამ მხოლოდ იქოქება საქმიანი დილა. ეხლა რეკლამის დროა და სულ რამდენიმე წუთში საკმაოდ საინტერესო თემით და სტუმრობით დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, საქმიანი დილას უყურებთ პირველზე და ძალიან საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის მომზადებული 16 სექტემბერს 10 საუკეთესო ქართული სტარტაპი იბრძოლებს იმისათვის, რომ საკუთარი ქვეყანა წარმოადგინოს სიცდარის სამიტზე და მოიგოს 1 მილიონი ამერიკული დოლარი. სიცდარული მსოფლიოს მასშტაბით სტარტაპების განვითარების საწყის ეტაპზე არსებული კომპანიების კონკურსი, რომელიც საქართველოში უკვე მეორედ ტარდება და წელს უკვე 65-ზე მეტ ქვეყანას მოიცავს. იმისთვის, რომ გამოავლინოს საუკეთესო სტარტაპი, რომელიც მოგების შემთხვევაში, როგორც გითხარით, 1 მილიონ დოლარს მიიღებს. სწორედ აი ამ კონკურსთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან, რომლებიც უკვე საქმიანი დილის სტუდიაში არიან. აიეტ კუკავა, ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის დირექტორი და სოფო შერგელაშვილი, ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის მარკეტინგის სამსახურის წარმომადგენელი. გსტუმრობენ, მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. $1 მილიონი უკვე თავშივე მომხიბვლელია, მით უმეტეს სტარტაპებს ეხება და საქმიანი დილა, რა თქმა უნდა, ამ შანსს ვერ გაუშვებთ ახალიდან. რაში მდგომარეობს ეს კონკურსი? რაში ეჯიბრებიან ერთმანეთს სტარტაპერები? კომპანიები, რომლებიც მცირე ინვესტიციებით ძალიან მაღალ უკუგებას იძლევიან, ეს არის ამ კონკურსის ინტერესი. ეს არის ძირითადად ტექნოლოგიური კომპანიები, ბიოტექნოლოგიური, სამედიცინო ტექნოლოგიების განახლებადი ენერგიის წყაროები, რომელთაც შეუძლიათ შეცვალონ მსოფლიო და როგორც წესი 1000-ში შეიძლება 1-2 იყოს ესეთი კომპანია, ამიტომაც კონკურსი არის ძალიან მნიშვნელოვანი მთელი მსოფლიოსთვის. ანუ ყველა ვერ მიიღებს მონაწილეობას. ყველა ვერ მიიღებს, ვინაიდან ახლა თუ გაქვს რაღაც ადგილობრივი პატარა ბიზნესი, ეგ შეიძლება ბანკიდან ადგილობრივი ბიზნესი დაფინანსოს. მაგრამ თუ აქვს გლობალური, ალბათ როგორც იყო Apple, Cisco, IBM-ის სხვადასხვა პროექტები, Microsoft-ი, Yahoo, ყველა ესენი არიან venture capital-ით დაფინანსებული და საწყის ეტაპზე. არც ერთი კომპანია მათში ინვესტიციას არ ახორციელებს. ერთადერთი არის ეს venture capital, რომელსაც სიცდარი უწყობს ხელს. ოკეი, და ამაზე გზა ეხსნება ქართულ შესაბამისი პროფილის სტარტაპერებს. რა ფორმით? აი როგორ იქნება ექსესი რეალურად ამ შესაძლებლობაზე? გაზაფხულზე იმართება ფინალი 2018-ის ჟენევაში. სადაც აქ გამარჯვებული კომპანია მიიღებს შანსს იქ დასწრების, მაგრამ კონკურსი რა თქმა უნდა აქვე იქნება საკმაოდ კაცრი, იმიტომ რომ მთელ სოფლიოში ხდება უკვე კომპანიების შერჩევა და ჩვენი კომპანიები უნდა იყვნენ ძალიან კონკურენტუნარიანი, რომ იქ
წარვადგინოთ. რა თქმა უნდა, უცვლელი არის შესაბამისად კრიტერიუმები, უცვლელი არის ის მასშტაბი კონკურენციის, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით არსებობს, ქართველი მონაწილეებისთვისაც და მაინც, ანუ საქართველოში რამდენად არის ბაზარი იმისათვის ისეთი სტარტაპერების რამდენად ყავს, რომლებიც ასეთ კონკურენციას გაუძლებენ და რეალურად ჩაერთვებიან მასში. თვითონ Seedstars მსოფლიო აღიარებს, რომ წელს ძალიან მაღალი დონე არის კონკურენცია საქართველოში შიგნით, იმიტომ რომ ძალიან კარგი 50-ზე მეტი ინოვაციური სტარტაპი დარეგისტრირდა. დღეს ველოდებით პასუხებს, რომელია ის 10 საუკეთესო სტარტაპი, რომელიც 16-ში ტექნოპარკში უშუალოდ ჟიურის გადაწყვეტილებით გაიმარჯვებს და გაემგზავრება უკვე კონკურსში საკუთარი სტარტაპის და ქვეყნის წარსადიანად. სოფო, ანუ პროცესი უკაცრავად, ანუ პროცესი მიდის? კი ბატონო, დღეს ველოდებით ზუსტად ამ 10 სტარტაპის სიას, რომელსაც დავდებ ჩვენს Facebook გვერდზე Seedstars თბილისი. ძალიან გვაინტერესებს რომლები იქნება, იმიტომ რომ გადავხედეთ ჩვენს თვითონ და ორგანიზატორები, ანუ თვითონ Seedstars გვენებიან, რომ რაღაც კარგს უნდა ველოდეთ. ანუ ეს არის საუბარი მოლოდინებზე, ამათის პერსპექტივებზე და საუბარი. კი ბატონო, დიახ, იმიტომ რომ საკმაოდ რთული იქნება თუნდაც ჩვენთან Seedstars თბილისის ჟიურისთვის, რომელიც დაკომპლექტებული სხვადასხვა ბიზნეს წარმომადგენლებით, აირჩიონ ის ერთი, დიახ, აირჩიონ ის ერთი, რომელიც წარადგენს საქართველოს ამ მასშტაბის კონკურსში. სოფოსთან დამჭერ ერთი, აი ამ 10 კომპანიამდე, 10 ნომინანტამდე, 10 კონკურსანტამდე როგორ მივედით? სოფო, აი ცოტა რო უფრო დაწვრილებით. ეს იყო სააპლიკაციო ფორმით, რომელიც არ იყო მარტივი, შესაძლებელი იყო ინგლისურ ენაზე, იმიტომ რომ Seedstars მსოფლიო არჩევს ამ აპლიკანტებს და იყო ძალიან დეტალურად აღსაწერი თითოეული სტარტაპის ფუნქცია, როლი, როგორ გადაჭრის საქართველოში არსებულ პრობლემებს რეალურად და რა პერსპექტივები აქვს მომავალში, ამიტომ მოლოდინები დიდია. როცა ასეთი მასშტაბის სტარტაპებზე გვაქვს საუბარი, $1 მილიონი, ესე ძალიან მაგრად ჟღერს ახლა დოლარზე გვაქვს საუბარი, თან 1 მილიონი ცოტა არ არის, მაგრამ სტარტაპისათვის რამდენად არის, როცა გლობალურ სტარტაპზე ვსაუბრობთ, ის თანხა, რომელიც მას პირველ ნაბიჯებს გადაადგმევინებს და გარდამტეხი იქნება ბიზნესის განვითარებაში. დაუნიშნო, რომ ჩვენი კომპანია არის დამფუძნებელი ვენჩურული კაპიტალის ასოციაციის, ეს არის დარგი, რომელიც იღებს ძალიან დიდ რისკებს. არც ერთი დარგი არ ფარავს ამ ტიპის ინვესტიციებს, ვინაიდან არის ძალიან რისკიანი. 10 დაფინანსებული 1000-ობით კომპანიიდან ფინანსისტება 2-3% და ამ სიტყვაზე 10 კომპანიიდან, რომლებიც დაფინანსდა, გადარჩენის შანსი აქვს 20%, ვინაიდან იქ ძალიან ბევრი რისკებია. შესაბამისად, $1 მილიონი მათთვის შეიძლება იყოს არა მარტო ბიზნესის დაწყების, არამედ ცნობადობის გაზრდის. ამ კურსში საქართველოს წარმომადგენელი თუნდაც ფინალში გავიდეს და იქ ვერ გაიმარჯვოს, უკვე მისთვის ცნობადობა მაღლდება. ვინაიდან ეს არის მსოფლიო დონის კურსი და იქ ძალიან ბევრი ინვესტორები არიან, რომლებსაც თავთავიანთი კოლეგებთან, რომლებიც შესაძლოა მომავალში კონკურენტები გახდნენ ძალიან ბევრს. ბევრი ინვესტორიც ესწრება, რომლებიც თავთავიან დარგებში არიან სპეციალიზებული და შეიძლება პირდაპირ მივიდნენ ამ ქართულ კომპანიასთან და შესთავაზონ დასვლა. ხო, აქ ცნობადობა და სხვა ტიპის კომუნიკაცია, რომელიც შეიძლება არ აისახოს იმ ნომინაციის წარმატებულობაზე იმ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ შეიძლება მართლა ცალკეული angel ინვესტორი ან ვიღაცა გამოუჩნდეს საიმისოდ, რომ დააფინანსოს, რატომაც არა. უბრალოდ ჩვენთვის უფრო საინტერესო იქნება, რომ ეს დარგი განვავითაროთ, ამიტომაც დავაფუძნეთ ასოციაცია და ამის ორგანიზებას Seedstars ორგანიზებასაც, ასე ვთქვათ, უსასყიდლოდ ვაფინანსებთ საქართველოში, ვინაიდან გვინდა დარგს ხელი შეუწყოთ. წარმოგიდგენთ ქართული კომპანია, რომელიც საქართველოში დაფინანსებას ვერ მოიპოვებს, ამერიკიდან მოიპოვებს გადაბარგდება იქ და საქართველო ამას კარგავს. არა და ინოვაციურობა არის დღევანდელი მსოფლიოს წამყვანი, ასე ვთქვათ, ძრავი. ამერიკა დგას ინოვაციურობაზე, ამერიკის NASDAQ-ზე, ვისაც IPO-ს მიუღია ბოლო 20 წლის განმავლობაში 20%-ზე მეტი არიან ვენჩურული კაპიტალის ინოვაციური კომპანიები, რომელთაც საბაზრო კაპიტალიზაცია $4 ტრილიონი, 4 მილიონზე მეტ თანამშრომელს ასაქმებენ და თითოეული კომპანია თავის დარგში არის ლიდერი ყველა მაჩვენებლით. ამიტომაც ეს საქართველოში როგორმე ეს უნდა განვავითაროთ, იმიტომ რომ ქვეყანა წინ ვერ წავა ამის გარეშე. და ტექნოლოგიური ჩვეულებრივი ტრადიციული ბიზნესები არის თავის სფეროში, მაგრამ ქვეყანას უნდა იყოს.
რამდენად რეგულარულია, ან ყოველწლიურია ეს ამბავი და შესაბამისად თქვენი ჩართულობა და თქვენი ჯგუფის ჩართულობაც იქნება მუდმივი, ანუ ჩვენ ბოლო 10 წელია ესეთ კომპანიებს ერთ-ერთი იშვიათი კომპანია ვართ, რომელიც ესეთ კომპანიების იდენტიფიცირებას ვახდენთ და ყველანაირად ვეხმარებით. ამის გარდა არის სხვა რა ფორმით მოადრეს დახმარებები აი ეტრო უფრო პირდაპირ ინვესტიციით. ოკეი. ეს არ გულისხმობს, შეიძლება იყოს მეწარმე, რომელსაც არც მამა, არც არავინ არ აძლევს ფულს, იმიტომ რომ არ ჯერათ. გირაო არაფერი არ აქვს შესაბამისად, მაგრამ ჩვენ ვიღებთ რისკს და ვაფინანსებთ. ძირითადად ეგრეა ხოლმე მსოფლიოშიც. გაგიმართლათ ამ ამბავმა თუ ეს უფრო სოციალური როგორც წესი 10-დან რამდენი? 20%. 2-3 კომპანიამ თუ გაამართლა უკვე წარმატებულია. ჩვენ მომავალში შეგვიძლია ამაზე ვილაპარაკოთ ქართული ინვესტორების და მოსახლეობის და მასების ჩართულობა რა ფორმით შეიძლება იყოს და შეგვიძლია შევადაროთ ბაზარზე არსებულ ინსტრუმენტებთან შედარებით რა უკუგება აქვს და საკმაოდ საინტერესო. Seed Stars-ზე სოფომიბმა წელს მოხდა აი თუ მეორე წერია ძალიან ჯგუფი ჰოლდინგი წარმოადგენს Seed Stars საქართველოში და ორგანიზებას სწორედ აი ამის დაზუსტება და კითხვა ამ ნაწილზე მინდა რომ გადავიდან წინა პრაქტიკიდან გამომდინარე საქართველოს პოზიციები როგორი არის და ერთი წლის შემდეგ ანუ 10 ჯერ არ ვიცით მაგრამ მაინც რა წინსვლა გვაქვს მით უმეტეს და იმის გათვალისწინებით რომ ლევანდელი წელი ერთი წელი თუ კარო გადავიცვალოთ ნამდვილად განსაკუთრებით აქტიური იყო სტარტაპების მიმართულებით და ნამდვილად უფრო მეტი დაინტერესება არის ყოველ შემთხვევაში ეს საჯაროდ სტარტაპებზე. კი ბატონო წინა წელს გამარჯვეთ Tripex-მა, რომელიც მართლაც რომ ინოვაციურია და დღის ხედავთ მათ წინსვლას. წელს უფრო მეტი და უფრო მეტად ინოვაციური სტარტაპებია, რაზეც ძალიან დიდი მედებს ვამყარებთ, რომ კარგად წარსდგებიან და წარადგენენ ქვეყანას. და ვიმედოვნებთ, რომ მომავალ წელს და შემდეგ წლებშიც გაუმჯობესდება საქართველოს ინოვაციური სტარტაპების რაოდენობაც და ხარისხიც. სოფო, აი Tripex-ის მაგალითზე, რომელიც თქვენ ბრძანეთ, შეგიძლიათ თუ არა მოყვეთ, აი რა სიკეთე მიიღო ამ კონკრეტულმა კომპანიამ გამარჯვების შემდეგ? რა თქმა უნდა, წარსდგა და განაცნო უფრო ფართო მასშტაბის საკუთარი სტარტაპი და დაბრუნებისთანავე არ შეჩერდნენ, რა თქმა უნდა, და ზუსტად კამპანია აღადგინეთ Tripex-ის და ბიზნეს ინფორმაციის სააგენტოს ერთობლივი პროექტია, რომელიც ბიაზე არის დიახ, რომელიც ბორჯომის ტყის გადარჩენას და აღდგენას გულისხმობს. გადადიან როგორც კი ბატონო, უფრო აპირებენ. განავითარონ საკუთარი სტარტაპი, უკვე უფრო ფართო მასშტაბებზე, უფრო მეტი ინოვაციით და წარმატებას უსურვებთ. თამამად შედის იმ სამეულში მე ვიტყოდი ქართული სტარტაპებისა, რომელსაც შეუძლია თქვას, რომ შედგა და წარმატებულია და თქვენ მადლობა რომ ხარი დაგიჭერიათ ამ ყველაფერში. ერთი და სხვა მრავალი. კი, ეს აუცილებელია. და იმედი მაქვს რომ ალიანს ჯგუფი ჰოლდინგში შემოვალი ეს აქტივობა, რომელიც ამ წლების განმავლობაში ერთგვარი, არ ვიცი, ხა ეთქუკავასთვის ალბათ სოციალური პასუხისმგებლობაც იყო და ბიზნესიც როგორც მივხვდი, იმიტომ რომ 20%-იანი გამართლება ტოტალიდან ამ ბიზნესში, როგორც ბიზნესის თვალსაზრისით ვერაფერი ბედენაა, მადლობა ამისთვის, თუმცა მე თვითონ ჰოლდინგის გეგმებიც მაინტერესებს, თქვენ ხშირად არ ხართ არათუ სტუდიაში, საქართველოში რთულად გამოსაჭერი რესპონდენტი ბრძანდებით. რა სიახლეებია რეალურად ალიანს ჯგუფ ჰოლდინგში, რითაც აი ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, გარდა იმისა, რომ სოფო ვადასტურებ ბიასთან დაკავშირებით, უკვე თქვენებთან მქონდა საუბარი და ჩვენ კვლავ პარტნიორები ვართ საინფორმაციო უზრუნველყოფის კუთხით. ამ წელს გეგმავთ ორ ინოვაციურ პროექტს თუ მოვსწარეთ მესამესაც. ეს იქნება ძირითადად ბიას და ჩვენ ერთი კომპანია ყავს, რომელიც ასე ვთქვათ 5 წელია ვაფინანსებთ და ბაზარზე არ არის გამოჩენილი, მაგრამ ნუ 5 წლის მერე უკვე წარმოჩდება. ეს არის რაც შეეხება ამ მიმართულებას, მაგრამ თავისთავად ჩვენ გვინდა საქართველოში საინვესტიციო გარემო გაუმჯობესდეს. 2018 წელს ადრე აღვნიშნეთ, რომ M&A-ის ფორუმი იმართება საქართველოში, ანუ შერწყმებზე და M&A-ზე ორიენტირებული კომპანიების, რომელსაც ამ წელს იმართება ავსტრალიაში და რამოდენიმე ქართული მსხვილი პროექტი მიგვაქვს, რომელიც ქვეყნის ეკონომიკისთვის იქნება ძალიან საინტერესო და ძალიან კონფიდენციალურია, ვინაიდან ძალიან 100 მილიონზე მეტ ინვესტიციებზეა ლაპარაკი. მაგრამ თუ ეს მოხდება, ქვეყანა ძალიან იგრძნობს და ეს იქნება ძალიან გახმაურებული, ასე ვთქვათ, ქვეყნისთვისაც, რომ ესეთი რაღაცა ხდება და
რაღაც ესეთ პროექტებზე მუშაობთ, რომელიც მაინც კონფიდენციალურია და ბოლომდე ვერ ვიტყვით. თავად ბიზნესთან დაკავშირებით თვითონ მიმდინარე თემები ნორმალურად ყველაფერი მინდა მაინც ჩვენ ძალიან კონსერვატული კომპანია ვართ და ასე ვთქვათ, ყველა კვერცხს ერთ კალათში ავრდებთ. თავისთავად ვართ იმ დარგებში, სადაც ქვეყანას სჭირდება. ჩვენი მისიაა, რომ ბიზნესი ვაკეთოთ იმ დარგებში, რომელიც ქვეყნის სტრატეგიული დარგების განვითარებას ემსახურება. ჯგუფის პრიზმაში გამოარჩევდით რომელიმე მიმართულებიდან, რომელიც განსაკუთრებული წარმატებულობით არის, ან თუნდაც თქვენ ყოველთვის ღიად ამბობდით იმ თემებზე, რომელზეც ყურადღება მისაქცევია, თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან, რომ უფრო წარმატებული გახდეს. დღეს რა შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით თქვა დაედო? რა თქმა უნდა, ჩვენ ყავს ბევრი ინვესტორი პოტენციური, ეს შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, კომპანიები, რომლებიც არიან მინიმუმ 400 მილიარდიანი და ტრილიონებს გადიან. მათ შეუძლიათ ერთი ტელეფონის ზარით ქართულ კომპანიებში ჩადონ ფული. უბრალოდ აქ არის საჭირო ლიკვიდურობა. თუ კომპანიაში ფულს ჩადებს, ასე ვთქვათ, გასვლის საშუალება უნდა შეეძლოს და სანამ საფონდო ბირჟა არ განვითარდება საქართველოში, ეგ არის ძალიან რთული მისაღწევი და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ სხვა ვარიანტებზე, რომელიც ალტერნატივა ვიდრე ალტერნატივა, ხო, რომელიც გასაგებად რჩება, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის გასავითარებელი. დღეს ფაქტიურად საქართველო არის იმ ფაქტ მიღებული ადამიანის პოზიციაში, როცა გული მუშაობს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, რომ ბირჟის გარეშე, სადაც ათასობით კომპანია შეძლებს რესურსების მოზიდვას ბანკების გარეშე და ასე ვთქვათ, კომპანიები, რომლებიც უკვე დაფინანსდნენ, ეგზიტს გააკეთებს ინვესტორი, რომელსაც საერთოდ არ ჭირდება საქართველოს ჩამოსვლა, ჩვენისთანა კომპანიები, მათი პარტნიორები ვართ უკვე წლების განმავლობაში, ჩვენ გვენდობიან, თუ რა თქმა უნდა, წამყვანი top 4-ის აუდიტის და due diligence-ის დასკვნებს გაუგზავნით, ისინი ტელეფონითაც აკეთებენ ინვესტიციებს და ასევე ტელეფონითვე გავლენ ბიზნესიდან. და ეს ქვეყნისთვის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის, აი, ყველაზე საუკეთესო გზაა. ამაზე ვერავინ ვერ იტყვის, რომ ამაზე უფრო სწრაფი გზა შეიძლება იყოს. ანუ და ქვეყანა რატომღაც სხვადასხვა მხრივ სხვადასხვა მიზეზები ხდება, 1000 მიზეზი არსებობს, ახლა ვერავის ვერ დამაშავებთ, არის არაკვალიფიცირება, ვიღაცების შიში, რაღაც შიშები, არაკვალიფიცირება, არაკომპეტენტურობა, ინტერესები ამ შიშებიდან გამომდინარე დაფუძნებული, ამასაც მე თვითონ ვიტყვი და ბევრი სხვა თემა. აი ეს კუკავას ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია საფონდო ბირჟის თემა რჩება. მადლობა მას სტუმრობისთვის. ყოველთვის სადავართ ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის დირექტორს და დამფუძნებელს უმასპინძლობთ და მინდა კიდევ ერთხელ დავადასტურო ჩემ პატივისცემას სოფო შერგელაშვილის მიმართ. იგი ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის მარკეტინგის სამსახურს წარმოადგენს. ვატყობს სიცდარიდან გამომდინარე კიდევ მოგვიწევს შეხვედრა ამ თემაზე. ველით შედეგებს სოფო და ველით რომ ეს ინფორმაცია bm.gz-ზე და საქმიანი დილაში საქმის კურსში და ქალების ნარატივშიც გახმოვანდა. აუცილებლად გელოდებით 16 სექტემბერს 2:30-ზე ტექნოპარკში. აი სულ ეს არის. ეხლა რეკლამის დრო არის, სულ მალე დაგიბრუნდებით. საერთაშორისო მუდისის რეიტინგში საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი BB3-დან BB2-მდე გაუმჯობეს და რიხსნის ფინანსთა მინისტრის შედეგებს. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ენერგეტიკაში გასულ წელთან შედარებით სამჯერ არის შემცირებული. 2016 წელს ენერგეტიკაში 117 მილიონი დოლარის მოცულობის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია განხორციელდა, რაც 2013 წლიდან დღემდე ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. სახელმწიფო შეზღუდვებში მონაწილე ადგილობრივი მწარმოებლებისათვის შეღავათი წესდება. ქართული კომპანიები ტენდერებში 10%-იანი შეღავათით ისარგებლებენ. ბიზნესი ახლებებით კიდევ უფრო ვრცლად სულ რამდენიმე წამში გიბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში.
საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო მუდისმა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი BB3-დან BB2-მდე გააუმჯობესა. ამ მდგომარეობასთან დაკავშირებით სტაბილურად შეფასდა ქვეყნის რეიტინგი. ფინანსთა მინისტრი დიმიტრი ხუმსიშვილი ამ საკითხზე ამბობს, რომ სარეიტინგო სააგენტომ ქვეყნის სუვერენული საკრედიტო რეიტინგი ბოლოს 2010 წელს ოქტომბერში გააუმჯობესა BB3 დონემდე. მინისტრის განცხადებით მუდისის მიერ ქვეყნის სუვერენული რეიტინგის ერთი საფეხურით გაუმჯობესების მიზეზად 2014-2016 წლებში რეგიონში განვითარებული შოკის წარმატებულად დაძლევა სახელდება. სწორედად დადებითად ასახული გადაწყვეტილება. სარეიტინგო კომპანია ასევე ხაზს უსვავს ეკონომიკისა და ინსტიტუტების სიძლიერეს, ქვეყნის ეკონომიკაში არსებულ დადებით დინამიკას, პოზიტიურ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს, მდგრად ფისკალურ პოლიტიკას და განხორციელებულ სტრუქტურულ რეფორმებს, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის ფარგლებში ხორციელდება. აღნიშნული ადასტურებს, რომ საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია პოზიტიურად აფასებს ქვეყნის განვითარების სამომავლო პერსპექტივას. როგორც ანგარიშში აღნიშნული, სარეიტინგო კომპანია კვლავ ველის ეკონომიკისა და შოკებისადმი მდგრადობის გაძლიერებას. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ენერგეტიკაში შემცირებულია 2017 წლის 2 კვარტალის მონაცემებით დარგმა დაახლოებით 25 მილიონი დოლარის უცხოური რესურსი მოიზიდა, რაც 2016 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს დაახლოებით 3-ჯერ ჩამოუვარდება. უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში ეს ყველაზე არასახარბიელო სურათია. 2016 წელს ენერგეტიკაში 117 მილიონი დოლარის მოცულობის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია განხორციელდა, რაც 2013 წლიდან დღემდე ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილის თორნიკე რიჟავაძის განცხადებით, ენერგეტიკა სპეციფიკური დარგია, რაც იმას გულისხმობს, რომ შესაძლოა რომელიმე პროექტისათვის თანხები 1 კვარტალში დაიხარჯოს და შემდგომ წლებში სამუშაოები განხორციელდეს. გარდა ამისა, მსხვილი პროექტების ერთი ნაწილი დასრულდა და გენერაციის ახალ ობიექტებზე ინვესტორები თანხის დახარჯვას უკვე მომავალში გეგმავენ. დიდი პროექტები, რაც იყო შვახევი ჰესი და რეალი ჰესი, უკვე შევიდა ექსპლუატაციაში, ხელვაჩაურის ჰესი შევიდა ექსპლუატაციაში და შესაბამისად ახალ სტატისტიკურ დათვაში ვეღარ ხდება ის ინვესტიციები, რაც უკვე განხორციელდა ბუნებრივი. მეორე ფაქტორს, რაც შეეხება, თვითონ ეს პროექტები გამოირჩევა, ანუ სხვადასხვა გრაფიკით, დაფინანსების თვალსაზრისითაც. ანუ შეიძლება იყოს ისე, როცა ერთ კონკრეტულ აღებულ კვარტალში მოხდა მოწყობილობების დანადგარების დაკვეთა ან სამოქალაქო სტრუქტურების აქტიური მშენებლობა და შესაბამისად ის დაფინანსების წყარო, რაც ამათ აქვთ და ეს ძირითადად არის კაპიტალი, როგორც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან, ასევე ინვესტორების წილობრივი კაპიტალი, სწორედ იმ კონკრეტულ კვარტალში იქნას შემოდინებული. ის ფაქტი, რომ სახელმწიფო ჰესების მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიას 8 თვე შეიზღიდის, დანარჩენ თვეებში კი დეველოპერებმა თავად უნდა მონახონ შემწყდელები. თურქეთში ელექტროენერგიის საბაზრო ფასის შემცირების ფონზე ინვესტორებისათვის არასტაბილურობის შეგრძნებას აჩენს. ეს არის FDI შემცირების ერთ-ერთი მიზეზი კომპანია Energy Solutions-ის ხელმძღვანელის განმარტებით. გარდა ამისა, გიორგი აბრამიშვილი აღნიშნავს, რომ ერთ დღეში მიმდინარე წლის მარტში დარეგულირებული სადგურებისათვის ელექტროენერგიის ფასი 14-დან 9 თეთრამდე შემცირდა, რაც კერძო სექტორისათვის განსაკუთრებით მოულოდნელი იყო. ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული გადაწყვეტილება, რაც იყო ჩვენთვის, არის, როდესაც შემცირდა, ასე იგი, მარტის თვეში გამოვიდა ესეთი ბრძანება და აპრილიდან შემცირდა გარანტირებული დერეგულირებული სადგურებისთვის გარანტირებული საბალანსო შესყიდვის ფასი. უცებ ამის შუა წელს ვცდილობამ ჩვენ მთლიანად ამოგვაგდო ჩვენი, ასე ვთქვათ, ჯანსაღი სტრუქტურიდან, იმიტომ მოგვიწია საფინანსო ინსტიტუტის შეცვლა შესაბამისად, იმიტომ რომ ვეღარ ვახერხებდით დაფინანსებას საკუთარი, ასე ვთქვათ, ცესხის იმ ტარიფზე, რომელზეც ჩამოიწია. ჩვენ მაგალითად გადავწყვეტეთ და რამოდენიმე ინვესტორმაც ასევე გადავწყვეტა, რომ ცოტა ხანი შეაჩეროს თავისი ინვესტიციები, გაველოდოთ ბაზარი საით განვითარდება, შევხედოთ საით წავალთ და აქედან გამომდინარე გავაგრძელოთ მე რაღაც ახალ პროექტებზე მუშაობა. ჩვენი ზღმარწმენით ვფიქრობთ, რომ უნდა არსებობდეს 12 თვიანი გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებები, რომელსაც შეიძლება ეს ტარიფი იყოს დივერსიფიცირებული, არ უნდა იყოს ერთი და იგივე 12 თვეზე, თუმცა ზაფხული შეიძლება ცოტა მცირე უნდა იყოს, მაგრამ კერძო სექტორს უნდა ჰქონდეს, ესე ვთქვათ, იგივე აი ფუნდამენტის, ყარი ფუნდამენტის არსებობის შეგრძნება.
ამერიკის სავაჭრო პალატის პრეზიდენტის შეფასებით მნიშვნელოვანია კანონმა სოფლის მეურნეობაში ინვესტიციები არ შეაფერხოს. მაიკ კოუგლი ამბობს, რომ სასოფლო სამეურნეო მიწების გასხვისების აკრძალვის საკითხთან დაკავშირებით ბიზნესი ორგანული კანონის ნახვას ელოდება, სადაც ყველა დეტალი იქნება გაწერილი. მან ასევე შეაფასა სასამართლო რეფორმის მიმდინარეობა და განაცხადა, რომ სასამართლოში კომერციულ დავებზე სპეციალიზებული პალატების შექმნა პროცესების გაჭიანურებას აღარ გამოიწვევს. მისივე თქმით, ბიზნეს დავებმა კომერციულ პალატებში უნდა გადაინაცვლოს. ჩვენ ველოდებით მიწის შესახებ კანონს. ჩვენი მიზანია, რაც შეიძლება მეტი ინვესტორი მოვიზიდოთ ქვეყანაში. მიწებთან დაკავშირებით ყველაზე მნიშვნელოვანია ის, თუ რა ეწერება ორგანულ კანონში. დეტალები სწორედ ორგანულ კანონში იქნება, რომელიც ჯერჯერობით არ გვინახავს. მნიშვნელოვანია, რომ მიწის შესახებ კანონმა სოფლის მეურნეობის დარგში ინვესტირებას ხელი არ შეუშალოს. მაიკლ კოუგლის პოზიციას ნაწილობრივ ეკონომიკის მინისტრი იზიარებს. გიორგი გახარიამ გუშინ კიდევ ერთხელ თქვა, რომ სოფლის მეურნეობაში შესაძლოა იყოს ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ინვესტიციები და ის მიიჩნევს, რომ სასოფლო სამეურნეო მიწებთან დაკავშირებით მთავრობას გამონაკლისის დისკრეციის უფლება უნდა გააჩნდეს. არის თემა განსახილველი, რომელსაც მსჯელობა მიმდინარეობს, თამაში გასაკვირი არაფერი არ არის. ისევე როგორც შეხვედრის დროს ინვესტორთა საბჭოზე ამ თემაზე იყო საუბარი, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სენსიტიური თემა. საქართველოში მცირე მიწიან ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს განხილვები შეიძლება გაგრძელდეს დიდხანს, თუმცა ჩვენ როგორც ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც საუბრობს ინვესტორებთან, ბიზნესთან, პირველ რიგში ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია სასოფლო სამეურნეო მიწის პროდუქტულობის თემა და ხარისხი. აქედან უნდა ამოვიდეთ და უნდა ამოვიდეთ იქიდან, რომ ეკონომიკურ პროგრამაში სასოფლო სამეურნეო მიწა როგორც ასეთი უნდა იყოს აქტიურად ჩართული. ჩვენი პოზიცია არის ასეთი. აქ ამის შემდგომ ამის ინსტრუმენტები სხვადასხვა არსებობს. ეს შეიძლება იყოს არამხოლოდ გაყიდვა, ხო, გასხვისება, შეიძლება იყოს გრძელვადიანი იჯარა, შეიძლება იყოს ლიზინგის ფორმები და ასე შემდეგ. სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილე ადგილობრივი მწარმოებლებისათვის შეღავათი წესდება. ქართული კომპანიები ტენდერებში 10%-იანი შეღავათით ისარგებლებენ. ამ საკითხს მთავრობა უახლოეს მთავრობის ხდომაზე განიხილავს. საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის ხელმძღვანელი ლევან სილაგავა კი ჩვენთან ამბობს, რომ შეღავათით ის დარგები და კომპანიები ისარგებლებენ, რომლებიც ფასით და ხარისხით იმპორტირებულისათვის კონკურენციის გაწევა შეძლებენ. გადაწყვეტილება ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებმა ეკონომიკის მინისტრისაგან მოისმინეს. უახლოეს თავის ხდომაზე განხილული იქნება და უკვე დადგენილება იქნება მიღებული სახელმწიფო ტენდერებში ადგილობრივი წარმოების 10%-იანი პრეფერენციების სახალისების შესახებ. ვფიქრობთ, რომ ეს არის კარგი ანონსი და კარგი გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ყოველწლიურად დაახლოებით 4 მილიარდი ლარი იხარჯება სახელმწიფო შესყიდვებზე, გამოყოფილი სახელმწიფოს მიერ და შესაბამისად ადგილობრივი წარმოების სადაც ადგილობრივ წარმოებას შეუძლია სწორი კონკურენცია და კარგი კონკურენცია გაუწიოს იგივე იმპორტირებულ პროდუქციას და შეთავაზებას და ძალიან ახლოს არის პროდუქციის ფასით და რა თქმა უნდა სწორი ხარისხობრივი მაჩვენებლის პირობებში ამას ალბათ ჭირდება ხელშეწყობა. ეკონომიკის მინისტრიად გუშინ მედიას ჰქონდა შესაძლებლობა, რომ რამდენიმე კითხვა დაესვა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, დაესვა კითხვა ტურიზმის დეპარტამენტთან დაკავშირებით. გიორგი გახარია ამბობს, რომ დღესდღეობით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში საკადრო ცვლილებები არ იგეგმება, თუმცა როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა, ცვლილებები საომავლოდ შესაძლოა დაიგეგმოს კიდეც. ტურიზმის სააგენტოში დღეს საკადრო ცვლილებები არ იგეგმება. ხვალ შეიძლება დაიგეგმოს, დღეს არ იგეგმება. ამიტომ დღეს, როდესაც ჩვენ ასეთი გამოწვევები გვაქვს ტურიზმში, რაოდენობას გულისხმობთ და მიღწევები ტურისტთა რაოდენობის ქვეყანაში, ვფიქრობ, რომ გამოწვევებზე საპასუხოდ შესაძლებელია რაღაც ცვლილებები მოხდეს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს ასე არ დგას საკითხი. ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც დედაქალაქის მაცხოვრებლებისათვის განსაკუთრებით გადაადგილების საკითხთან დაკავშირებით ინტერესს იწვევს და ჩვენ ამ თემას რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ უბრუნდებით. როგორც ირკვევა თბილისის მერის განცხადებით, ჯერ საბოლოოდ არ არის გადაწყვეტილი გახდება თუ არა პეკინის გამზირი ცალმხრები, თუმცა დავით ნარმანია ბიზნეს მედია საქართველოსთან აღნიშნა, რომ ამ დროისათვის დასრულებული არის საფარის კეთილმოწყობა, სრულდება ველობილიკები და ასევე შესაბამისად დადგენილ ბადებში გახდება ცნობილი იქნება თუ არა პეკინის გამზირზე მოძრაობა მხოლოდ ერთი მიმართულებით.
ტროტუარი ხალხარეს არის მოწყობილი, უახლოეს დღეებში დასრულდება ტროტუარის და ველობილიკის მოწყობა მეორე მხარეს. თავისუფლად გახსნილია უკვე საავტომობილო მოძრაობა. მეორე მხარეს ტროტუარის დასრულებისთანავე ყველა სამუშაოები იქნება დასრულებული და დავხაზავთ ასე რომ ვადებში ჩვენ ჩავეტიეთ, ნათქვამი ქონდა 11 სექტემბერი და დღეის მდგომარეობით მოძრაობა სრულად არის აღდგენილი. ეკონომიკური კვლევის ცენტრმა კი ევროკავშირის დირექტივა სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ პოლიტიკის დოკუმენტი მოამზადა. დოკუმენტი დირექტივის არს და მოსალოდნელ ცვლილებებს, ასევე მსოფლიოში არსებულ პრაქტიკას და საქართველოში დღეს არსებულ კანონმდებლობას ეხებოდა. თემაზე USA G4G ოფისში ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა დისკუსიაც გამართა, რომელსაც მთავრობისა და ბიზნესის წარმომადგენლები დაესწრნენ. დეტალები ვნახოთ თათია ჩაფიჩაძის და ირაკლი ხიზანიშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. საქართველოში სათამაშოების დიდი ნაწილი მაღალი რისკის შემცველი ქვეყნებიდან შემოდის. არსებული კანონმდებლობის მიხედვით კი მის კონტროლს ამ დრომდე არც ერთი უწყება არ უზრუნველყოფს. ასეთი ეკონომიკური კვლევის ცენტრის მიერ მომზადებული ანგარიში, რომელიც სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ევროკავშირის დირექტივას, საქართველოში არსებულ მდგომარეობასა და მსოფლიო პრაქტიკას ეხება. ანგარიში პასუხისმგებელი უწყებებისათვის შესაბამისი რეკომენდაციებით შემუშავდა, რომელიც ძირითადად იურიდიულ ჰარმონიზაციას და ოპერატორებისთვის ინფორმაციის დროულ მიწოდებას უკავშირდება. ჩვენთან ძირითადად სათამაშოები არის იმპორტული. ჩვენთან როგორც აღმოჩნდა არის ძალიან ცოტა მწარმოებელი. არის იმპორტული და შესაბამისად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა რაც შეიძლება იყოს არის ის რომ სათამაშოების დიდი ნაწილი მოდის გარკვეული რისკის მქონე ქვეყნებიდან, სადაც არ არის სათამაშოების უსაფრთხოება უზრუნველყოფილი მაღალ დონეზე. ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შედეგი რაც ამ დირექტივას ექნება, ეს იქნება სათამაშოების უსაფრთხოების მნიშვნელოვანი გაუმჯობესება. შეხვედრას სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელიც ესწრებოდა, რომელმაც ყურადღება საკანონმდებლო ბაზის სასწრაფო გაუმჯობესებაზე გაამახვილა და აღნიშნა, რომ აუცილებლად უნდა შეიქმნას ზედამხედველობის სამსახური, რომელიც პროდუქციის მონიტორინგს განახორციელებს. ხალხო დამცველმა განახორციელა შესწავლა სათამაშოების უსაფრთხოების თემაზე და აღმოჩნდა, რომ საქართველოში არც საკანონმდებლო და არც ინსტიტუციური ბაზა არ არსებობს იმისთვის, რომ საქართველოში ბაზარზე არსებული სათამაშოები შეესაბამებოდეს იმ მოთხოვნებს, რაც ბავშვის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხეს არ შეუქმნის. ჩვენი მთავარი აქცენტი და ჩვენი კამპანიის მთავარი მიზანიც სწორედ ეს არის, რომ საქართველოში მოწესრიგდეს როგორც საკანონმდებლო სივრცე, ასევე შეიქმნას ზედამხედველობის გარკვეული მექანიზმი, რომ ის რაც ხდება ყოველდღიურ რეჟიმში და რაც სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს, ეს მდგომარეობა არსებითად შეიცვალოს. კერძო საჯარო დიალოგის ფორმატს ესწრებოდა ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელიც, რომელმაც განაცხადა, რომ საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობა წლის ბოლომდე დასრულდება. სწორედ დოკუმენტის მომზადების შემდეგ გახდება ცნობილი თუ ვის მიენიჭება ზედამხედველობის ფუნქცია. ამ ეტაპისთვის არსებობს სამშენებლო და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტო და სავარაუდოდ შესაძლოა მან განახორციელოს ეს ფუნქციები, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მიმდინარეობს მუშაობა კანონპროექტზე, რომელიც დეტალურად გაწერს ამ მიმართულებით რა და როგორი ფორმით უნდა განხორციელდეს ზედამხედველობა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე ეს კანონპროექტი წარედგინება უკვე პარლამენტს და შესაბამისად აი ამის მერე უკვე სრულფასოვნად შევძლებთ იმას, რომ როგორც არის დაგეგმილი ასოცირების შეთანხმებით იმ ვადებში განხორციელდეს ყველა რეგლამენტთან დაახლოება. ევროდირექტივა მისაღებია თავად ბიზნესის წარმომადგენლებისთვისაც. როგორც შეხვედრაზე მყოფი კომპანიების წარმომადგენლებმა განაცხადეს, ევროდირექტივის დანერგვა პროდუქციის ფასის ზრდას არ გამოიწვევს. პირიქით ჩვენით დავიწყეთ ამ ნაბიჯების სწავლა და გვიხარია, რომ უკვე დაინტერესდნენ სახელმწიფო სტრუქტურებიც, რადგან გაგვიადვილებს ამ პროცესს, რომ ესეთი სერტიფიკატი და წარმოება გადავაწყოთ დროულად ამ სტანდარტებზე, რადგან როდესაც დადგება ეს დრო 2019 წელი, ჩვენ უკვე მზად ვიქნებით ეს წარმოებლები, რომ ავტომატურად შეუერთეთ ამ წარმოებლების სიას და ვფიქრობ, რომ პირიქით მისაღები არის და მისასალმებელი არის. მაღაზიაში არსებული ყველა სათამაშო დანიშნულია ესეთი ნიშანით CE, ნიშანით N71 ნიშანითაც, რომელიც უშუალოდ მიუთითებს, რომ პროდუქცია აკმაყოფილებს ევროპულ სტანდარტებს. ეს დირექტივა არავითარ შემთხვევაში არ ითვალისწინებს იმას, რომ სუპერ სათამაშოებში რაიმე კონკრეტული პოზიციის ფასი გაიზრდება. ევროკავშირის დირექტივა სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ საქართველოში 2019 წლის 1 სექტემბრამდე უნდა დაინერგოს. და სიახლეების ბლოკის ბოლოს, რომელიც ძირითადად ეს სიახლეები შეეხებოდა ქართულ ბიზნესს და ეკონომიკას, ტრადიციულად საერთაშორისო
მიმოხილვა, საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვა ფინანსური ბაზრებისა, ვალუტებისა, რომელსაც შოთა დილამშვილი წარმოგიდგენ, შოთა დილამშვიდობის. დილამშვიდობის მევასალმები მაყურებელს. დოლარის ფასი გაიზარდა ძირითადი ვალუტების მიმართ ორშაბათს, ეს განაპირობა ეგრეთ წოდებული თავშესაფარი ვალუტების მიმართ მოთხოვნის დრამატულმა კლებამ. მოთხოვნის კლება კი თავის მხრივ განაპირობა გეოპოლიტიკური აურზაურის ჩაცხრომამ, რადგან ჩრდილოეთ კორეამ არ გამოსცადა ახალი ბირთვული იარაღი გასულ ვიკენდზე, რისიც ინვესტორებს ეშინოდათ. დოლარმა გაძვირება განაგრძო გასულ ორ თვეში ყველაზე ღრმად დაცემის შემდეგ. ჩრდილოეთ კორეამ თავისი დაარსების 69 წელი ისე აღნიშნა შაბათს, რომ დიდი არაფერი უსროლია. შედეგად მოთხოვნა იაპონურ იენსა და შვეიცარიულ ფრანკზე შემცირდა, როცა დოლარის მიმართ ინვესტორებს იმედი გაუმყარათ და ყიდვა დაიწყეს. 1 დოლარის ფასი იენისთვის 109 იენამდე გაიზარდა, როცა 108 ქვევით იყო გუშინ ამ დროისთვის. ინვესტორების განწყობას ხელი შეუწყო ფაქტმა, რომ ქარიშხალი და აუდარი ირმა უბრალო ტროპიკულ შტორმობამდე ჩამოქვეითდა ამერიკაში, რაც პოტენციურად ნაკლებ ზარალს მოუტან შტატებს. ზოგიერთმა ანალიტიკოსმა ირმას შედეგად მიღებული ზარალი დაახლოებით 100 მილიარდ დოლარად შეაფასა. ეს ამერიკის მთლიანი შიდა პროდუქტის 19 ტრილიონი დოლარის 9%-ია. მიუხედავად დოლარის შემოbrunებისა, ამ მიმართულებით მაინც დათვის ბაზარს მოელიან სპეკულატორების მიერ გაიაფებაზე დადებული ფსონის ყველაზე დიდ ოდენობის გამო ბოლო 5 წლის განმავლობაში. ევრომ დოლარს 1% დაუთმოდა, ახლა 1 ევრო დაახლოებით დოლარი და 19.9 ცენტი ღირს, რაც შეეხება გირვანკა სტერლინგს, მისი ფასი დაახლოებით პროცენტის მე-6-ით შეიყვეცა და დოლარსა და 32 ცენტს ქვევითაა. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, მოგეხსენებათ გუშინ ჭორი აგორდა, რომ ჩინეთი აპირებს ვირტუალური ვალუტებით ვაჭრობა აკრძალოს საკუთარ ტერიტორიაზე, ამას უკვე მეტი მედია საშუალება წერს ჩინური, თუმცა ოფიციალური განცხადება ჯერ არ გაკეთებულა, ბაზარიც ოფიციალური განცხადების მოლოდინში პესიმისტურად რეაგირებს. ჩინეთის ცენტრალურმა ბანკმა როიტერსაც კი არ გასცა პასუხი დასმულ შეკითხვაზე. ახლა ბიტკოინის ფასი 4170 დოლარზეა. ჩინელ მომხმარებლებში სკეპსისი იმატებს და ისინი საკუთარ ბიტკოინებს ყიდიან, თუმცა პანიკა როგორც ასეთი არ არის. ჩინეთში ბაზირებულმა კრიპტოინვესტორმა აურელიან მენანტმა, რომელიც ერთ-ერთი გადამცვლელის გეითქოინის დამფუძნებელია, განაცხადა, რომ მაქსიმუმ ჩინეთის სახელმწიფოს რაც შეუძლია გააკეთოს, არის მისნაირი ელექტრონული საფულეების აკრძალვა, მაგრამ ხალხი გადმოიწერს ეგრეთ წოდებულ VPN-ს და სხვა არაჩინური IP მისამართით მაინც შეძლებს ამ საფულეების მოხმარებას. ან სულაც სხვა გზას იპოვით. სამაგიეროდ გაიზარდა ბიტკოინ ქეშის ფასი და რეკორდულ 589 დოლარს მიაღწია, ეთერიუმის ფასი 1.9%-ით დაეცა და 293 დოლარები. მაინც შეპირადად რა მოლოდინი გაქვს ჩინეთთან დაკავშირებით, გულისხმობ, რომ მას შემდეგ და თუ გაოფიციალურდა ეს განცხადება, რა ელის კრიპტოვალუტებს. ვალუტებზე გასაგებია, რომ გამოსავალი ინტერნეტია და დაკეტავენ და უკვე ტექნიკური ახლა მე ბევრი აპლიკაცია მაქვს ტელეფონში, რომელიც საქართველოში არ შეიძლება მოვიხმარო. არ შეიძლება რა ვერ იყენებ, ვერ გაგეშტება. ჯერ შემოსული და VPN-ი არის ესეთი პროგრამა, რომელიც მალავს შენ ადგილ მდებარეობას და გადმოიწერ იქიდან და ჩვეულებრივად მოიხმარ. ნუ სიჩქარეს კი ანელებს შედარებით, მაგრამ კარგი გამოსავალია, როცა ესეთი გეოგრაფიული რეგულაციები ჩდება და ჩინეთში უკვე საკმაოდ მარტო ICO-ები იყო 3 მილიარდის, ანუ საკმაოდ ფართო მოხმარებაშია კრიპტოვალუტები და არ ამგონია ესე ერთი ხელის მოსმით აიკრძალოს, მაინც მგონია, რომ ამ ჭორებით რაღაცა ცდიან ალბათ. ბაზრის იმდგირადე ეს თუ ნიადაგს ამოწმებენ. არ ამგონია ასეთ რადიკალურ ნაბიჯებზე წავიდეს მთავრობა, მაგრამ თუ წავა, ხალხი თავს გაიცავს. საინტერესოა როგორ და რა ფორმით ჩვენ აქვიქნებით. ხო, საიმისოთ რომ ეს ამბავიც ვნახოთ. მოდი მოკლე რეკლამაზე გავიდეთ. აქ ორი დაწყაპუნებით დაიცავს. მოკლე რეკლამაზე გავიდეთ და სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის სტუდიაში პირდაპირ ჩართვა იქნება კალტენ დაგარტის ოფისიდან. გოგა მელიქიძე შემოგვიერთდება. ნახოთ რას დაამატებს შოთა სავალუტო მიმოხილვას. საკმაოდ საინტერესო თემაა გოგას მომზადებული და ყველა ერთად მოусმენთ და ცხადია გვექნება საუბარი. დროებით.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. სავალდო მიმოხილვის შემდეგ ახლა საერთაშორისო ბირჟების ამბებია გოგა მელიქიძესთან ერთად. გალტენ ტაგარდის პარტნიორობა ამ სატელევიზიო სეზონზეც იწყება, როგორც ეს გადაცემის დასაწყისში დავაანონსე. ჩვენ მართან ერთად უზრუნველყოფთ კვალიფიციურ ანალიტიკას, საქმიან ინფორმაციას, როგორც საქართველოზე, ასევე საერთაშორისო ბაზრებზე მიმდინარე მოვლენებზე. სტატისტიკური ანალიზი ყოველთვის საინტერესოა. გალტენ ტაგარდის სპიკერებისგან და დარწმუნებული ვარ ამ სეზონსაც გოგა მელიქიძე საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გალტენ ტაგარდში წარმატებულად გახსნის. მე მას მივესალმები დილა მშვიდობის გოგა. შოთამ ერთგვარი შესავალი უკვე გაგიკეთა და შესაბამისად ეხლა ყველანი მოლოდინში ვართ ჩვენი ინფორმაციის და შენ უნდა იყო მოლოდინში ჩვენი კითხვების. დილა მშვიდობისა გიორგი, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. ამერიკით დავიწყოთ. ამერიკაში თავარი მოვლენა არის ეს ქარიშხალი ირმა. რამაც რეალურად შემცირა ამერიკული საფონდო ინდექსები, მაგრამ მე პირადად ველოდებოდი უფრო მეტი შემცირება, საშუალო შემცირება იყო სადღაც 1% ნახევარი, 2%-მდე. გამოყოფდი სადაზღვო კომპანიების აქციებს, რამაც თუ სადაზღვო კომპანიები ყველაზე ცუდ დღეში არიან, შეიძლება ითქვას, მათ აქვს ბევრი ესე ვთქვათ გაურკვეველი ზარალი, ასანაზღაურებელი და ჯერ კიდე რა თქმა უნდა შეფასებული არ არის, რა მოხდება კაცმა არ იცის, რა ზარალზე გავა ამერიკა. ამავდროულად ვიტყოდი დოლარზე, რომ დოლარი შესაბამისად შესუსტებულია სხვა ვალუტების, შეიძლება ითქვას ესე ვთქვათ კალათასთან, სხვა ძირითადი ვალუტების, hard currency ვალუტების კალათასთან. რაც შეეხება ზოგადად როცა ისეთი დინამიკა ეკონომიკაში, განსაკუთრებით ამერიკაში, საინვესტიციო პორტფოლიო მენეჯერები, როგორც წესი, ამ დროს ირჩევენ ხოლმე უფრო დაცულ აქტივებს და ყველაზე კარგი დაცული აქტივები ამ დროს არის ეს ვთქვათ ობლიგაციების ბაზარი. შესაბამისად, მოთხოვნა დავინახეთ სახელმწიფო ობლიგაციებზე. ამერიკაში ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი მნიშვნელოვნად გაიზარდა და ამან ვთქვათ განაპირობა ობლიგაციების ბაზრის საკმაოდ გააქტიურება. ეს არის რაც შეიძლება ითქვას ამ ეტაპზე ამერიკის ეკონომიკაზე, ვიტყოდი რომ ინდექსები თუ მაგალითად გასული სანამ ეს ვთქვათ ქარიშხალზე დაიწყებოდა ინფორმაცია და გამოვიდა ინფორმაცია რომ ქარიშხალი ემუქრება ამერიკის ეკონომიკას, მანამდე სადღაც გაზრდილი იყო ნასდაკი და დოუ ჯონსი 12-13% წლის დასაწყისიდან დღემდე, დღეს ეს მაჩვენებელია 10.11%, ხოლო ესე ვთქვათ ტექნოლოგიური კომპანიების აქციები, რაც შეეხება ნასდაკს, ის ყველაზე კარგად არის გაზრდილი წლის დასაწყისიდან
და დაახლოებით 18%-ია. გადავალ ევროპაში რა თქმა უნდა ამ ესე ვთქვათ ბუნებრივ კატაკლიზმას აქ ზეგავლენაც ევროპული საფონდო ინდექსებიც შემცირდნენ ფასში გასული კვირების განმავლობაში, ასევე დიდი ზეგავლენა სადაზო კომპანიების აქციებზე, თუმცა ევროპაში სხვა ბევრი რამეც ხდება. გასულ კვირას მაგალითად იყო ესე ვთქვათ ცენტრალური ბანკის შეხვედრა, ECB შეხვედრა, მარიო დრაგიმ გააკეთა განცხადება, რომ იგი არაპირებს შეცვალოს ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა, ანუ გაამკაცოს მონეტარული პოლიტიკა, რამაც იგი ვერ ხედავს ამის საჭიროებას, იმიტომ რომ რეალურად ევროპაში არ შეიმჩნევა ინფლაციური ფონი, შესაბამისად ესე ვთქვათ არ იცვლება მონეტარული პოლიტიკა ევროზონაში. აქედან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ ამ ყველაფერმა მარიო დრაგის გადაწყვეტილებამ და ის, რომ ცენტრალური ბანკი არაპირებს გამკაცებას მონეტარული პოლიტიკის, საკმაოდ კარგი ასახვა ნახა ევროპულ საფონდო ინდექსებზე, გაიზარდა DAX-ის ინდექსიც, გაიზარდა STOXX 600-ის ინდექსი, კვირის მეორე ნახევარში, გასული კვირის მეორე ნახევარში. რაც შეეხება სხვა მოვლენებს ევროპაში, ევრო არის ძალიან გამყარებული, რაც ზოგადად საკმაოდ აწვება ესე ვთქვათ ევროკავშირის ეკონომიკას და ესე ვთქვათ პრობლემას ქმნის ესე ვთქვათ ევროზონის ექსპორტისთვის. რაც შეეხება ბრიტანეთს ვიტყვი ერთო სიტყვას, ბრიტანეთის ეკონომიკის მაჩვენებლები შემცირდა, ანუ 2018 წლის განმავლობაში ელოდებიან, რომ სადღაც 1.3%-ს დასავალდებოდნენ და შემცირდა 1.2%-მდე და ზოგადად იძახიან, რომ ბრიტანეთში ესე ვთქვათ სამომხმარებლო ინდექსი საინვესტიციო დინამიკა ოდნავ შესუსტებულია, თუმცა ესეთი განსაკუთრებული პრობლემა არაფერი გამოკვეთილი არ არის. ზოგადად ევროზონაში სხვა ეს ვთქვათ მაკროეკონომიკური ინდიკატორებს თუ შევხედავთ, არც იქ არ არის ესეთი მნიშვნელოვანი ვარდნა, ან კიდე რეალური მაჩვენებლები საკმაოდ ემთხვევა მოსალოდნელ მაჩვენებლები, რაც იყო აქამდე, ივლისის და აგვისტოს ციფრებზე მაქვს საუბარი, არის გარკვეული ოდნავ შესუსტება წარმოების ინდექსში, იქ ცოტა მომხმარებლის ინდექსში, მაგრამ საუბარი ახლა 0.1%-ზე. რაც შეეხება სხვა დინამიკას, ერთი რაც არის ასე ვთქვათ გამოსაყოფი არის ის, რომ ევროზონაში ექსპორტია შემცირებული და სწორედაც ეს ხდება გამყარებული ევროს ხარჯზე, იმიტომ რომ გამყარებული евро აწვება ევროკავშირის ასე ვთქვათ ექსპორტს, იმიტომ რომ გამყარებული ადგილობრივი ვალუტა აძვირებს ექსპორტს. რაც შეეხება სხვა ციფრებს, სხვა ქვეყნებს შევეხები იაპონიას. იაპონიაში ჩვენ ვიცით ახლა იაპონიას არ ემუქრება არანაირი ასე ვთქვათ კატაკლიზმა, რაც შეეხება ქარიშხალს, თუმცა იაპონიაში არის გეოპოლიტიკური რისკი, ჩვენ ვიცით ეს მთელი რიგი განცხადებები, რასაც აკეთებდა ჩრდილოეთ კორეის სახელმწიფო და სამხრეთ კორეას და იაპონიაზე, ეს მნიშვნელოვნად აისახება მათ ეკონომიკაზე და ასევე აისახება მათ ესე ვთქვათ საფონდო ინდექსებზე. შესაბამისად, ნიკეია მნიშვნელოვნად შემცირებული ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში, თუმცა წლის დასაწყისიდან დღემდე ინარჩუნებს ასევე ეს დას, დაახლოებით არის სადაც 0.45%-მდე. სხვა ინდექსები, როგორც არის TOPIX ინდექსი და მსგავსი ინდექსებიც არის ოდნავ მნიშვნელოვნად შემცირებული, ანუ ბოლო კვირების განმავლობაში, მაგრამ წლის დასაწყისიდან დღემდე ისევ არიან, ასე ვთქვათ, დადებით ტერიტორიაზე თავიანთი ის, ხოლო ზოგადად იენად გამყარებულია დოლართან მიმართებაში, დაახლოებით 7 ასვა ფარგლებში ივაჭრება, როცა წლის დასაწყისში იყო 116, თუმცა ეს ყველაფერი ესე ვთქვათ შედარებით შერბილებული დინამიკა იმასთან შედარებით, რა განცხადებებიც კეთდება ჩრდილოეთ სამხრეთ კორეის მიერ და მათ სახელმწიფოებიდან, სახელმწიფოს ხელმძღვანელის მიერ და ამას შეიძლება საკმაოდ დიდი ზეგავლენა ჰქონდეს ზოგადად წლის ასე ვთქვათ ბოლო კვარტალში იაპონიის და ესე ვთქვათ სამხრეთ კორეის ეკონომიკაზე. ჩინეთსაც შეეხება, ჩინეთში გამოვიდა აგვისტოს მაჩვენებლები, იმპორტის და ექსპორტის, იმპორტის გაზრდილია და ექსპორტის გაზრდილია, ექსპორტი გაზრდილია დაახლოებით 5.5% აგვისტოში, და იმპორტი გაზრდილია დაახლოებით 13%. პირველად შეიძლება ითქვას, ჩინეთის ეკონომიკაში ხდება ის, რომ ექსპორტი უფრო ნაკლებად არის გაზრდილი ვიდრე იმპორტი და თან ივლისის ციფრთან შედარებით ოდნავ კლებებია ორივე მიმართულებით, თუმცა ჩინეთი მსოფლიოში მეორე ყველაზე მსხვილი ეკონომიკა და ძალიან კარგია, რომ ის ესე ვთქვათ დას განაზრობს, ასევე გამოყოფდი ჩინეთის ცენტრალური ბანკის მიერ გამოქვეყნებულ ესე ვთქვათ მათ რეზერვების მაჩვენებელს, რეზერვებმა შეადგინა დაახლოებით 4 მილიარდი დოლარი, რაც გასული თვეების განმავლობაში და გასულ წელს ბევრად ნაკლები იყო და როცა ეს ვთქვათ ქვეყანაში უცხოურ ვალუტაში გამოხატული რეზერვები იზრდება, ეს მხოლოდ და მხოლოდ კარგია ესე ვთქვათ ადგილობრივი ვალუტისთვის.
და ის რომ რეზერვები გასულ წლების განმავლობაში მცირდებოდა, ჩინეთის ადგილობრივმა ვალუტამ დაახლოებით 7% დაკარგა სხვა ვალუტებთან მიმართებაში და ეს მხოლოდ ახლა შეიძლება ეს ვთქვათ გამოსწორდეს. სხვა ესე ვთქვათ ეკონომიკებს და განვითარებად ეკონომიკებს გადავწყვები, როგორიც არის მაგალითად ბრაზილიაში ბრაზილიის სახელმწიფო ცდილობს რომ მაქსიმალურად გააუმჯობესოს თავიანთი ეკონომიკის ესე ვთქვათ დინამიკა და შესაბამისად მათმა შეამცირეს ესე ვთქვათ მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 1%-ით 8.25%-მდე მნიშვნელოვანი 2017 წლის განმავლობაში ეს იყო მერვე შემცირება მინიმალური საპროცენტო განაკვეთის იმისათვის რომ მოახდინონ ეკონომიკის ესე ვთქვათ მაქსიმალური გაჯანსაღება. რაც შეეხება კანადაზე ვიტყვით სიტყვას, კანადის ცენტრალურმა ბანკმა გაზარდა თავიანთი მინიმალური საპროცენტო განაკვეთი, იმიტომ რომ ინფლაციური ფონი შეამჩნევს ქვეყანაში, რაც განპირობებული ეკონომიკური ზრდით და უმუშევრობის მნიშვნელოვანი შემცირება არის კანადის ეკონომიკაში 2008 წლამდე, როგორც იყო ეკონომიკაში, ეს ვთქვათ უმუშევრობა იგივე დონეზე შემცირდა და ამან გამოიწვიეს ვთქვათ ეკონომიკური ზრდა. და რეალურად შეიძლება ითქვას, რომ კანადის ეკონომიკა, კანადის ცენტრალური ბანკი და ფედი ამერიკა არის ეს ორი ქვეყანა, სადაც მოხდა ეს ვთქვათ მინიმალური საპროცენტო განაკვეთების ზრდა, ხოლო სხვა ყველა ეკონომიკებში ან უცვლელი დარჩა მონეტარული პოლიტიკა, ან კიდე ესე ვთქვათ გაიზარდა, ან კიდე შემცირდა მინიმალური საპროცენტო განაკვეთი, რამე თუ მოხდეს ეკონომიკის ახალისება, როგორც ევროპაში აღნიშნე, ევროპაშიც იგივე დარჩა მონეტარული პოლიტიკა, ანუ არ მომხდარა მისი გამკაცრება. გიორგი, წარმატებულად დავიწყეთ. ვეცდები რომ მაქსიმალურად გიპასუხოთ. კი ბატონო, მე მგონი ჩვენგან კითხვები ამ წუთში არ არის არაფერი, რაიმე განსაკუთრებული, ამომწურავი იყო შენი ინფორმაცია. კითხვის შემთხვევაში ვიდრე გადადიოდი კონტინენტიდან კონტინენტზე და მსოფლიო ეკონომიკებზე შეგაწუხებდით. ერთი საქმიანი დილის სტუდიაში ვერ ჩაგიგდე, იმიტომ რომ ვერ ელევი შენს გალტენ ტაგარტის ბექგრაუნდს, მაგრამ იმედია ესეც მალე მოხდება. წარმატებები გალტენ ტაგარტს და გოგა მელიქიძეს, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი იყო ჩვენთან პირდაპირ ჩართვაზე. ჩვენ ახლა უკვე გადავდივართ შემდეგ თემაზე, რომელიც e-governance-ის გუშინდელ თემატიკას ეხება და მას შოთა წარმოგვიდგენს. საქართველოს e-governance აკადემიის ნაციონალური კიბერუსაფრთხოების ინდექსში შეუერთდა და მეორე ადგილი დაიკავა. რეიტინგში ჯამში 29 ქვეყანა შედის, საქართველოსზე წინ კი მხოლოდ ჩეხეთია. საქართველოს სარეიტინგო ქულა 65.76 მეასედია, ჩეხეთის 72.73 მეასედი. საინტერესოა კრიტერიუმები, რომლითაც ქვეყნები ფასდება და რამაც საქართველოს მეორე ადგილი განსაზღვრა. ინდექსის სულ 5 კრიტერიუმით დგება: ეროვნული კიბერუსაფრთხოების პოლიტიკის განვითარების შესაძლებლობა, კიბერსაფრთხეების ანალიზი, ელექტრონული ხელმოწერისა და ელექტრონული იდენტიფიცირების უზრუნველყოფა, ელექტრონული სერვისების უსაფრთხოების დაცვა და კიბერდანაშაულთან ბრძოლის შესაძლებლობა. დღეს ჩვენი სტუმარია ნიკოლოზ გაგნიძე ამ თემაზე, მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი. და მასთან ერთად გავარკვევთ, როგორ აღმოჩნდით პრესტიჟული რეიტინგის თითქმის სათავეში. ერთი დაგაკალდა. და რა განაპირობებს, რომ ასეთი დაცულები ვართ, ის ფაქტი, რომ შეტევებს ნაკლებად ახორციელებენ, თუ ჩვენი, ასე ვთქვათ, დაცვის მექანიზმების სიმძლავრე. მოვესალმები მაყურებლებს. მოგახსენებთ, რომ ის ფაქტი, რომ მეორე ადგილზე ვართ ამ კვლევაში, განაპირობა იმან, რომ სახელმწიფო, ანუ საჯარო ორგანიზაციები აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით. მაგალითად, კანონები არის შესაბამისი მიღებული, ანუ სამართლებრივი რეგულაციები არსებობს, გვაქვს კიბერუსაფრთხოების პოლიტიკა, კრიტიკული ინფრასტრუქტურის სუბიექტების არსებობს კანონით დადგენილი, რომლებსაც გარკვეული ვალდებულებები აქვთ ამ კანონის მიხედვით და ამ ვალდებულებების შესრულების ფონზე მათი ინფრასტრუქტურა არის დაცული, ასეთ უბრალოდ ეფექტურად არის დაცული ის შეტევები, რაც განხორციელდა სამთავრობო სტრუქტურებზე და არა მარტო ასევე კერძო ორგანიზაციების ინფორმაციულ სისტემებზე. მათი ანალიზი მოხდა ჩვენს მიერ, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ გვაქვს საქართველოში რა მასშტაბის კიბერდანაშაულება
დანაშაულებებთან გვაქვს საქმე? სიმართლე რომ გითხრათ, ყველაზე დიდი მასშტაბის და შეტევები განხორციელდა 2008 წელს რუსეთის მიერ ომის დროს. გასაგებია რა თქმა უნდა. მას შემდეგ ანუ სტატისტიკა რეალურად წლიურად რომ დავითვალოთ, დაახლოებით რა გაუმჯობესება გვაქვს, ან რა მიმართულებებით არის პრობლემები? სტატისტიკა გაუმჯობესების, უბრალოდ სტატისტიკური მონაცემები როგორც ასეთი არ გვაქვს აღრიცხული, გამომდინარე იქიდან რომ შეტევები, რომლებიც ხორციელდება კონკრეტულ ორგანიზაციების მიმართ, მათი აღრიცხვა ცოტა ჭირს, თუ ინფორმაციას არ მოგვაწვდიან ისინი. ჩვენ რასაკვირველია, კარგი თანამშრომლობა გვაქვს სახელმწიფო ორგანიზაციებთან, მათგან ვიღებთ ინფორმაციებს შეტევების შესახებ, ერთობლივად ვაანალიზებთ, მე ამ ანალიზის შედეგებს უზიარებთ ყველას, რომ თქვათ ერთი ტიპის შეტევის განსხვავება უკეთესად დაიცვან თავი, მაგრამ რაც შეეხება კერძო ბიზნესის სუბიექტებს, მათგან ჯერჯერობით ისეთი აქტიურობა არ არის ამ მიმართულებით, ამიტომ ამ სტატისტიკის შეგროვება ინფორმაციის არქონის ფონზე ცოტა ძნელია. თქვენ კანონმდებლობა ახსენეთ, ბოდიში გიორგი, ბოლო 10 წელი არის რეალურად საქართველოსთვის და ალბათ ბოლო წლები დანარჩენ მსოფლიოსთვის, როცა ეს საკითხი დადგა დღის წესრიგში, რომ ამ მიმართულებით საჭირო არის მუშაობა და მით უმეტეს საკანონმდებლო ჩარჩოს არსებობა. იმ მონაცემებზე დაყრდნობით, რადგან ოფიციალური სტატისტიკა როგორც ესეთი ყოვლის მომცველი არსებობს, თქვენ რა ინფორმაციაც გაქვთ, რამდენად არის კიბერდანაშაული, გამიზნული დანაშაული დღეს რეალობაში, განსაკუთრებით კერძო სექტორში, ხა სახელმწიფო და საჯარო უწყებებთან მიმართებით, როცა კიბერდანაშაულზე ვსაუბრობთ, ალბათ კონკრეტული მიზანი უმეტეს შემთხვევაში ამ დანაშაულებებს გააჩნია. რამდენად იცის საზოგადოებამ, რომ თუნდაც ინფორმაციის წაღება, სხვისი, თქვათ ინტერნეტ სივრციდან ან ასე შემდეგ, ეს არის კიბერდანაშაული და არა, თქვათ, მათი მოხერხებულობის შედეგი. სიმართლე რომ გითხრათ, რამდენად იციან ამის შეფასება არ მომხდარა ალბათ ჯერჯერობით, მაგრამ ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებითაც, რომ საზოგადოებას აუხსნა ცნობიერება ამაღლდეს საზოგადოებაში, რა არის კიბერდანაშაული, რა არის სხვადასხვა მიმართულებები, როგორ ხორციელდება ხოლმე შეტევები, რა შედეგი შეიძლება გამოიღოს ამ შეტევებმა, ასე ვთქვათ და ამ მიმართულებით ვატარებთ ღონისძიებებს, მაგალითად ეხლა დაგეგმილი არის კიბერკლასის ჩატარება, რომელიც არის რამდენიმე კვირიანი ღონისძიება, აქ მოსწავლეები და სტუდენტები იღებენ მონაწილეობას, ისინი გარკვეულ სავარჯიშოებს აკეთებენ, კიბერსავარჯიშოებს, მიზანი ის არის, რომ ვინც დაინტერესებულია ზოგადად ამ თემატიკით, რომ თავისი ცნობიერება აიმაღლოს, ხალხი გაიცნოს, შეხედოს რა ხდება ამ სფეროში, სავარჯიშოები გააკეთოს და კვალიფიკაცია აიმაღლოს. ასევე კიბერფორუმის ჩატარებას ვაპირებთ, სადაც კიბერუსაფრთხოების სფეროში მოღვაწე სპეციალისტები შეიკრიბებიან და ვიმსჯელებთ იმ თემატიკაზე, ზუსტად რაზეც თქვენ საუბრობთ, რომ ცნობიერება არ არის მაღალი ჯერჯერობით სამწუხაროდ და როგორ შეიძლება გავაკეთოთ ისე, რომ ხალხმა იცოდეს და გაიგოს თუ რა საშიშროების წინაშე დგას, როდესაც მაგალითად ვიღაცა მეილით მოწერს, რომ თქვენი პაროლი და მომხმარებლის სახელი მოგვიგზავნეთ, იმიტომ რომ რაღაც ცვლილებებია გასაგებია. ეს სულ ბოლო ამბავი, რომელმაც სოციალური ქსელი დაიპყრო, ეს იყო ახალი ზელანდიიდან შემოსული ზარები, როცა საბანკო ანგარიშებიდან თაღების წაღების შესაძლებლობა ჩნდებოდა ვიღაცებისთვის კონკრეტული პროგრამის საფუძველზე. ამასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ პრინციპში საქმიან დილაში, მაგრამ მაინტერესებს წილობრივად საქართველოს რამდენად ხშირად ხდება საერთაშორისო კიბერ შეტევების ობიექტი, თუ აი შიდა დანაშაულებებთან გვაქვს საქმე, როდესაც მაგათად იგივე საბანკო ანგარიშიდან ან ინტერნეტ ბანკინგიდან ცდილობენ ვიღაცები თანხის გადარიცხვებს. სიმართლე რომ გითხრათ, საქართველოს კიდევ კარგია, რომ აქტიური სამიზნე არ არის ჯერჯერობით კიბერდანაშაულის თვალსაზრისით საზღვარგარეთის ქვეყნებს გულისხმობ, მაგრამ რასაკვირველია ხდება ინციდენტები. ერთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ, რამდენიმე თვის წინ შეტევა განხორციელდა საერთაშორისო ცნობად დიდ ორგანიზაციებზე, რომლებთან ინფრასტრუქტურაც ფაქტიურად უფუნქციო გახდა დროებით, მაგრამ საქართველოსი ამას შედეგი არ გამოუღია. განაპირობა თუ არა ამან ის, რომ რეიტინგში ასეთი პოზიციები გვაქვს? არა, ეს არ არის განსახილველი. მაშინ გამოდის, რომ მე რასაც გისმენთ, ესეთი სიტუაცია გვაქვს, რომ იმ ფონზე, რომ პასიურობს კერძო სექტორი, ყოველ შემთხვევაში ინფორმაციის მოწოდება შეიძლება ვალდებულებაც არ აქვს. კანონმდებლობა, რაც თქვენ ბრძანეთ, და რეალურად ის, რომ ერთმა დაგვიფაროს მსგავსად სხვა ქვეყნებისა ჩვენზე კიბერშეტევა
არ ხორციელდება. არის კიდე რაიმე კრიტერიუმი, რის გამოც ჩვენ მეხუთე ადგილზე ვიყავით, ხო ბოლოს ფლორისტები? მეხუთე ადგილიდან მეორეზე დავწინეთ. არა, მეხუთე ადგილზე არ ყოფილიყავით. ეს სხვა კვლევა არის, სამი თვის წინ კიდე სხვა კვლევა იყო, რომელიც გაერთიანებულების ორგანიზაციამ ჩაატარა. იქ ვიყავით სოფლიოში მერვე ადგილზე, ევროპაში მეორეზე და ახლა ამ კვლევით ევროპაში და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში ვართ მეორე ადგილზე. აქ არ განიხილება ის მომენტი, რამდენად აქტიურად უტევენ რომელიმე ქვეყანას და ამას შემდეგ. განიხილება ის მომენტი არის თუ არა საკანონმდებლო რეგულაციები, არის თუ არა მზად ქვეყანა იმისთვის, რომ გარკვეული ტიპის შეტევები მოიგერიოს, რამდენად ანალიზებს, კი ბატონო, ის რაც მოხდა, შეტევა იმის ანალიზი რამდენად ჩატარდა, სწორად ჩატარდა, არ ჩატარდა. ურთიერთთანამშრომლობს თუ არა ქვეყნის სახელმწიფო სექტორი შიგნით კერძო ბიზნესთან და გარეთ, ასე ვთქვათ, საერთაშორისო მსგავს ორგანიზაციებთან, ვინც კიბერუსაფრთხოებაზე მუშაობს. აგრეთვე, რამდენად უსაფრთხოა ის ინფრასტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს კრიტიკულ სერვისებს. რომ გაწყვეტინებთ ის გახმაურებული საქმეები, რომელიც სწორედ ინტერნეტით გავრცელებულ დანაშაულებრივ მასალებს მოიცავდა. ეს გამოუძიებლობა ამ საკითხებზე, ანუ შედეგები არ ვიცით, ან რამდენად მოქმედებდა წინა შემთხვევებში და რამდენად მოქმედებს დღევანდელ რეიტინგზე. მოგახსენებთ, რომ რაიმე კონკრეტული საქმე ან კრიმინალური ხო რა ვიცი, მაგალითი შემთხვევა გამოიძიეს თუ არ გამოიძიეს, კონკრეტულად რა შესაძლებლობა იმის, რომ შესაძლებლობა არსებობს, რომ გამოძიებული იქნას ესა თუ ის დანაშაული, როგორც დანაშაული, ასევე საჯარო სექტორში საჯარო ინფორმაციაზე მიტანილი დარტყმა. ამის შესაძლებლობები არსებობს, ტექნიკურიც, სამართლებრივიც და ასე შემდეგ. ყველა მიმართულებით ვმუშაობთ, რომ ეს სფერო იყოს მოცული და ჩვენ თავი ვიგზნოთ დაცულად. შემდგომში დაუშვათ რაღაც ფაქტი, როდესაც მოხდება ის კონკრეტული ფაქტი, ვთქვა თუ დანაშაულის ნიშნები იკვეთება, გამოძიებელმა გამოიძია თუ არა, ეს უკვე სხვა საკითხია, ეს უკვე აღსრულების საკითხი არის, თორე საკანონმდებლო ბაზა არსებობს, ტექნიკური ბაზა, არა მხოლოდ ტექნიკური ბაზაც არსებობს, თანამშრომლობის ბაზა არსებობს და ასე შემდეგ. მე რამდენიმე დღის წინ მახსენდება ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ბანკი, როგორ დაჰაკეს და მისი ინტერნეტ ბანკი ცოტა ხანი მოხსნილი იყო შესაბამისი აღნიშნული. საქართველოში? კი, უბრალოდ არ მინდა ახლა ეთერში ვთქვა, იმიტომ რომ თვითონ არ მოუნდათ ამის გამჟღავნა რამდენიმე წუთით. რამდენიმე წუთის ამბავი იყო? საინტერესო. კარგი, ჩვენ გვაქვს რაიმე ისეთი პერსპექტივა, რომ გავიმაგროთ ესეთ ამ რეიტინგში, რაც გვაძლევს ამ რეიტინგში პირველობა, ანუ ისევ და ისევ პოზიციონირება როგორც ქვეყნის, ანუ ეს არის ჩემი ბოლო შეკითხვა ბატონ ნიკოლოზ, რომ ამ ნაწილში ქვეყანა ავანგარდშია. ეს ხო, ეს იმას გვაძლევს, რომ ქვეყნის იმიჯი იწევს მაღლა, საერთაშორისო საზოგადოება კარგი თვალით უყურებს ამ ყველაფერს, თან მით უმეტეს, როდესაც ორი სხვადასხვა რეიტინგის თვალსაზრისით და იგივე შედეგს აღწევ. ამას გარდა გვაძლევს იმას, რომ ურთიერთობა საერთაშორისო ორგანიზაციებთან კიბერ და უსაფრთხოების მიმართულებით უფრო გაფართოვდება, სავარაუდოდ ჩვენგან მაგალითებს აიღებენ სხვა ქვეყნები და უკვე იღებენ, მინდა გითხრათ, ანუ ჩვენ მომსახურებას გავიტანთ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. ამას გარდა კიდევ იმედია, რომ ამ რეიტინგის შემყურე, თქვა, კერძო ბიზნესის ბევრი ორგანიზაცია უფრო დაინტერესდება და მოვლენ ჩვენთან ურთიერთობისთვის, თუმცა მინდა გითხრათ, რომ გუშინ მაგალითად მემორანდუმს მოვაწერეთ ხელი მცირე და საშუალო ინტერნეტ პროვაიდერების ასოციაციასთან, ხო, რაც გულისხმობს იმას, რომ გვექნება მჭიდრო ურთიერთობა ამ ასოციაციის წევრ ორგანიზაციებთან. ესეც ძალიან იმედის მომცემია და ნუ აი ესე ნელ-ნელა განვითარდება ეს ურთიერთობა კერძო ბიზნესთან, რაც მათი უფრო დაცულობის ალბათ საწინდარი იქნება. ნიკოლოზ გაგნიძე, მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი. ეს პოზიცია როდის გამყარდება და მოში როდის მოშორდება? ხო, ეს ჩემზე არ არის დამოკიდებული, მაგრამ იხილება. კი. კარგი, გვადოთ ბატონ ნიკოლოზ თქვენი სტუმრობისთვის. მე მგონი ჩვენ შეგვიძლია უკვე შემდეგ თემაზე გადავიდეთ. სარეკლამო პაუზაზე გადავიდეთ. სარეკლამო პაუზის შემდეგ გადავალთ უკვე შემდეგ თემაზე. რეკლამა TV პირველის ეთერში.
რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ისევ იაპონურ ვოიერს უნდა დავუბრუნდეთ, სადაც ჩვენი გადამღები ჯგუფი სამედიცინო ტურიზმის ფარგლებში რამდენიმე დღე მოგზაურობდა და მიღმა მედიცინისა მათ ობიექტში ტოკიოს ღირსშესანიშნაობებიც მოხვდა. ტოკიოს თავბრუთ დამხვევი რიტმის, უმაღლესი ტექნოლოგიების და არქიტექტურული საოცრებების შესახებ ახლა მარიამ ადამია შემოგვერდება პირდაპირ ეთერში ბილტმორიდან. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ ტოკიო ეს არის უმაღლესი ტექნოლოგიების მქონე ქალაქი, სადაც ჰარმონიულად არის შეწყნული თანამედროვე ელემენტები და ასევე უძველესი კულტურული ტრადიციები, სადაც რამდენიმე თვე მაინც უნდა იცხოვოთ იმისათვის, რომ მისი ღირსშესანიშნაობების ნახევარს მაინც გაეცნოთ. ეს არის მსოფლიოში მეორე ქალაქი ურბანული მონაცემებით, სადაც დაახლოებით 27 მილიონი ადამიანი ცხოვრობს, შესაბამისად ურთულესი ქალაქის დაგვირგვარებითა და მრავალრიცხოვანი უბნებით. ამ ქალაქის შეცნობა თითქმის შეუძლებელი არის და აღწერა, თუმცა მე მოკლედ გეტყვით, რომ მოგზაურობის პერიოდში ტოკიოში გარდა არქიტექტურული საოცრებებისა და ისტორიული ნაგებობებისა თქვენ ასევე შეგიძლიათ ჩაერთოთ ტრადიციულ ტრადიციებში და ასევე რიტუალებში, მათ შორის ჩაის დალევის ცერემონიალს დაესწროთ და გაისერინოთ ქალაქის უბნებში ნაქირავები კიმონოებით. რაც შეეხება აუცილებლად სანახავ ადგილებს, მათ შორის სახელდება მსოფლიოში ყველაზე მაღალი ტელეანძა სახელად Skytree, სადაც შეგიძლიათ დაათვალიეროთ ტოკიოს ულამაზესი პანორამული ხედები და ასევე ყველაზე ხალხმრავალი გზაჯვარედინის შუბუია, სადაც დგას ყველაზე ერთგული ძაღლის ჰაჩიკოს ქანდაკება. მოკლედ მე რომ ბევრი არ ვისაუბრო, ვნახოთ სიუჟეტი, რომლის მომზადებაშიც დამეხმარა ლადო ცხადაია და დადო დვალი. ამბობენ, ტოკიო არის ქალაქი, რომლის სტუმრობის შემდეგაც თქვენი ცხოვრება უწინდებური აღარასოდეს იქნება. ეს არის ქალაქი, სადაც ქუჩები და ტროტუარები ცენტრალური გათბობით თბება, სადაც მსოფლიოში ყველაზე განვითარებული მეტროს სისტემაა და ყველაზე დიდი საფეხმავლო გზაჯვარედინები შეგხვდებათ. მსოფლიოში ყველაზე ცოცხალი და ხალხმრავალი გზაჯვარედინი ტოკიოში მდებარეობს. შუბუიას გზაჯვარედინი შოპინგის მოყვარულებისთვის, ნამდვილი სამოთხე მოდის მოყვარულებისთვის კი არაოფიციალური დეფილეა. დეფილე გამწვანებულ შუქნიშანზე იწყებს სტარტს, როდესაც გზაჯვარედინს 4-ვე მიმართულებით ხალხი კვეთს. ეს სწორედ ის ტოკიოა, რომელიც ფილმებში გინახავთ. ირგვლივ ცათამბჯენები, ქუჩაში რობოტები, ნეონის განათებებში გახვეული მაღაზიები ყველა კუთხეში და რა თქმა უნდა, ერთგული ძაღლი, რომლის ისტორიამაც მთელი მსოფლიო დააფიქრა. ამბავი ამ მოედანზე დაიწყო, როდესაც აკიტას ჯიშის ძაღლი საკუთარ პატრონს 12 წელი ელოდებოდა. ამ ერთგულ მეგობარს კი სახელად ჰაჩიკო ერქვა. დღეს უკვე ჰაჩიკოს ძეგლთან ყოველდღურად მსოფლიოს მასშტაბით მილიონობით შეყვარებული წყვილი საკუთარ მეორე ნახევარს ელოდება. წესი კი ასეთია. თუ კი შეხვედრის ადგილი არის ჰაჩიკოს ძეგლი, აქ დაგვიანება კატეგორიულად აკრძალულია. გიგანტურ ულტრათანამედროვე მეგაპოლისში, სადაც ყველაფერი ციფრული და რობოტიზირებულია, ადგილობრივებს ისეთი მარტივი რაღაცები უფრო ახარებთ, როგორც მაგალითად ჰაჩიკოს ძეგლთან, თუნდაც 1 საათის უნახავი, საყვარელი ადამიანის დანახვა, ან ალუბლის ყვავილის საკურას ყვავილობა, ვიდრე ელექტრონული მოწყობილობები. ტოკიოს კიდევ ერთი ღირსშესანიშნაობა კი ქალაქის ყველაზე მაღალი და შემჩნევადი ნაგებობა Skytree-ა, ანძა, რომლის უკიდურესი წერტილიდან, ანუ 450 მეტრის სიმაღლიდან მეგაპოლისი კარგავს რეალობას, სადაც დრო ჩერდება და გეიშებისა და სამურაების სამშობლო ერთ პატარა მაკეტად გადაიქცევა. ტოკიოს პანორამული ხედის დათვალიერება აქ ვირტუალურადაც არის შესაძლებელი. თქვენ აქ ნახავთ მნიშვნელოვან მაგისტრალებს, მნიშვნელოვან ადგილებს, სანახავად მათამდე მისაღწევ გზებს, ისტორიებს, ასევე თქვენ აქ შეგიძლიათ ნახოთ დღის ხედები და საღამოს ხედები ტოკიოსი. ტოკიოში მენტალურად საქმიანი და მოწესრიგებული ადამიანების დღის წესრიგი საღამოს საათებში თავდაღირადგება. კაცრი შავ-თეთრი დრესკოდი, რომელიც ყველა დაწესებულებაში მომუშავე პერსონალსაცვია ღამე, ფერად ანიმეს გმირების ტანის სამოსად იქცევა და გასართობად შინჯუკუს ქუჩაზე ინაცვლებენ. ასე რომ მითი, თუ კი ის არსებობს იაპონელების ინდიფერენტულობაზე აქ ჩამოსულს ნამდვილად დაგემსხვრევათ. ხოლო უძველესისა და ულტრათანამედროვე კულტურულ-ტექნოლოგიური ელემენტების სინთეზით ქალაქი ნებისმიერი გემოვნების ადამიანს აპოვნინებს საკუთარ ადგილს იაპონიაში. ტოკიოში მოგზაურობის სრულად რაოდენობა წესით უნდა გაიზარდოს, თუმცა იქამდე გერმანია გვაქვს გეგმაში. ქართულმა კომპანიებმა გერმანიაში გამართულ სავაჭრო მისიებში მიიღეს მონაწილეობა. გასული კვირის განმავლობაში გამართული შეხვედრების ფარგლებში კომპანიების წარმომადგენლები შეხვდნენ გერმანულ ადგილობრივ კომპანიებს, რადგანაც მათ ჰქონდათ შესაბამისად საშუალება, რომ ადგილობრივ კომპანიებთან და არსებულ ბიზნეს წრეებთან საკუთარი პროდუქციის პრეზენტაცია მოეხდინათ და შესაბამისად მოეძებნათ კონტაქტები პარტნიორებისათვის. როგორც დაგვირდით, ჯერ შეხვედრის შედეგებს და
მოგვიანებით უკვე ამ პარტნიორული ურთიერთობის გაგრძელების ამბებს საქმიან მაყურებელს ეტაპობრივად მივაწვით. სწორედ პირველ ნაწილზე ზვიად ქლივიძე აწარმოებს საქართველოში დირექტორის მოადგილე ექსპორტის მიმართულების ხელმძღვანელი სტუმრობს და ამ შეხვედრების შედეგებს ახლა მისგან მოვისმენთ. მიზანი როგორც მაყურებელს გავასაინეთ ჯერ კიდევ თქვენი გერმანიაში სტუმრობისას იყო სწორედ კონტაქტების დამყარება, რომელიც რამდენიმე ქართულ კომპანიას მომავალში კიდევ უფრო მეტი პროდუქტის საზღვარგარეთ გატანის შესაძლებლობას მისცემს. რა შედეგი გვაქვს? მასთან ვერ მოახერხეთ საუბარი გერმანიიდან ზე დაკავებული გრაფიკის გამო. თუმცა აწარმოეს საქართველოში Facebook-ის და ვებგვერდის საშუალებით ვიღებდით მიმდინარე ინფორმაციას და არც ზვიად ქლივიძე შოთამ დაამტკიცა. ზვიად ქლივიძეც ახერხებდა რომ ჩვენთვის მოეწოდებინა ოპერატიულად ეს ინფორმაციები. თუმცა მონაგარი და კითხვა რომელიც ანასგან მომდინარეობს ალბათ ყველაზე საინტერესოა მაყურებლისთვის და იმ პოტენციური ბენეფიციარებისთვის ზვიად ვისაც თქვენ გუნდის სხვა წარმომადგენლები იხსოვდით გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში. დილამშვიდობის. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ გიორგი მოწვევისთვის ყოველთვის სასიამოვნოა თქვენ სტუდიაში ყოფნა. მადლობა თქვენ. ეს სავაჭრო მისია განხორციელდა წინა კვირას, ძალიან ინტენსიური შეხვედრები იყო, ორშაბათს დაიწყო და დამთავრდა პარასკევს სადღაც შუა დღეზე. ფაქტიურად 4 დღე ნახევარში მოხერხდა ძალიან ბევრი მიზნობრივი შეხვედრის ორგანიზება, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა GIZ-ს. ეს მიზნობრივი სავაჭრო მისია განხორციელდა GIZ-ის მხარდაჭერით, რომელიც დაფინანსებული არის ევროკავშირის EU for Business პროგრამის ფარგლებში. აწარმოეს საქართველოში სააგენტოსთან თანამშრომლობით, რა თქმა უნდა. 5 ქართული საფეიქრო კომპანია ყავდა წაყვანილი და ყოველდღიურად იყო დაახლოებით 4 შეხვედრა მიუნხენში, ბერლინში და ჰამბურგში. საკმაოდ ინტენსიური იყო, იმიტომ რომ 4 ნახევარ სამუშაო დღეში, ასე ვთქვათ, 3 ქალაქში მოიცვა ამდენი შეხვედრები, საკმაოდ რთული არის. ეს თვითონ ქართულმა კომპანიებმაც აღნიშნეს, რომ ძალიან მაღალი ხარისხის შეხვედრები იყო და ასე მოკლე დროში, ასე კარგად ორგანიზებული და კარგად დაგეგმილი შეხვედრები ნამდვილად კარგი იყო. რაც შეეხება შედეგებს, ძალიან რთული არის ელაპარაკო შედეგებზე, როდესაც რაღაც 3 დღის წინ მოხდა ესეთი სავაჭრო მისია, რა თქმა უნდა, ამას დრო სჭირდება, მაგრამ მთავარი შედეგი რაც შემიძლია გითხრათ ის, რომ ერთმა კომპანიამ დაგვიდასტურა ოტო ჯგუფმა, რომელიც არის უმსხვილესი გერმანული კომპანია, ბოლო დღეს იყო მათთან შეხვედრა, დაგვიდასტურა ოქტომბერში ვიზიტი საქართველოში, ძალიან დაინტერესდა ქართული კომპანიების პროდუქციით და ქართული კომპანიების შეთავაზებით. სავარაუდოდ ოტო ჯგუფის პროფილი ზვიად ცოტა ოტო ჯგუფის პროფილი არის ტანსაცვლის 15000 ტანსაცვლის მომწოდებელთან და წარმოებელთან აქვს ბიზნესი მსოფლიო მასშტაბით და გერმანიაში ერთ-ერთი მთავარი ტანსაცვლის ბიზნესი არის, რომლებიც ამარაგებს retail business. ჟურნალის კონდა, ხო, ოტო, თავის. თუ მეშკი, მე მგონი კონდა. ეგრე ხო? კი. ტანსაცვლის ბიზნესში ოპერირებს და ძალიან ბევრი მომწოდებელი ყავს და მათთვის ძალიან საინტერესოა, რაც აღნიშნეს, რომ დივერსიფიცირება მოახდინონ მომწოდებლების და ბაზრების. ანუ რეალურად ამ თუნდაც ერთ კომპანიასთან შეთანხმების არსებობის შემთხვევაში, შესაძლოა მთელი გერმანიის მასშტაბით ქართული პროდუქციის გავრცელებაზე იყოს პერსპექტივები? იცით რა შეასაქმე, ჩვენი ბაზარი არ არის დიდი, რა თქმა უნდა და ისეთ ქვეყნებთან კონკურენციაში შესვლა, როგორიც არის პაკისტანი, მაგალითად ინდოეთი და ეს დიდი მწარმოებლები არასწორი იქნება, იმიტომ რომ ისინი რაღაც სხვა ტიპის ბიზნესით მიდიან, უფრო ეს მასიურ წარმოებაზე არიან ორიენტირებული, მაგრამ ჩვენი საფეიქრო წარმოება ზუსტად მაგიტო არის მნიშვნელოვანი გერმანიაში ვიზიტი, რომ უფრო მაღალხარისხიანი პროდუქციის წარმოებაზე გადავიდნენ, ისედაც მოეწონათ გერმანულ კომპანიებს ქართული პროდუქცია და რამოდენიმე კომპანია უკვე ვისაც გააქვთ ექსპორტზე გერმანიაში, დანიაში და სხვადასხვა ქვეყნებში. ამ 5-ვე კომპანიიდან აბსოლუტურად ყველა მუშაობს ექსპორტზე. მაგალითად, ერთ-ერთი კომპანია ქუთაისში იმერი, რომელიც უკვე სადღაც 16-17 წელია მუშაობს ექსპორტზე და კომპანია ლებეკთან გააქვს გერმანიაში ამდენი წელია. ასე რომ ამათთვის ექსპორტი ახალი თემა არ არის და რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან საინტერესო, რომ ქართულმა კომპანიებმა თავიანთი პრეზენტაციები, თავიანთი პროფესიონალურად პრეზენტირებით აი ამ პროდუქციის და თავიანთი შეთავაზებით კიდევ ერთხელ დაადასტურეს და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვეს და პოტენციურ დამკვეთებს ანახეს, რომ საქართველოში საფეიქრო ინდუსტრია არის მზად იმისთვის, რომ კიდევ უფრო გააფართოვონ თავიანთი ექსპორტი და გერმანიაში გაზარდონ ექსპორტი აი ამ კომპანიებთან, ვისაც შევხვდით. ასევე კიდევ გქონდა შეხვედრები GIZ-ის სათავო ოფისში, გქონდა ასევე იქაურ გერმანულ ლაბორატორიასთან შეხვედრა. GIZ-ზე მინდა კითხო, მიღმა იმ ყველაფრისა, რაც ბრძანეთ. GIZ-ის ჩართულობა ხო არ კონკრეტულად
კონკრეტდება და ფართოვდება მომავალში თქვენი მიმართულებით კიდევ. GIZ-ის დაისახა თუ არა? GIZ-ის ჩართულობა ზოგადად კერძო სექტორის განვითარებაში უფრო და უფრო დინამიურად იგრძნობა ამ ბოლო წლებში, რაც ძალიან მისასალმებელი არის. ევროკავშირის მხარდაჭერით, ასევე ზოგადად გერმანიის მთავრობის სათავოფისში შეეხეთ ამ თემას საუბარს? სათავოფისში ძირითადად ჰქონდა ჩვენ უფრო საფეიქრო ინდუსტრიაზე საუბარი, კონკრეტულად მაგ თემას არ შევხვდებით, მაგრამ ეს უფრო თბილისში, ასე ვთქვათ, შიდა შეხვედრებზე კი იმართება ხოლმე ასეთი, მაგრამ ეს იყო მიზნობრივად კონკრეტულად საფეიქრო სექტორისთვის და რაც ძალიან საინტერესო იყო, GIZ-ი იმდენად ჩართულია, რომ თავის სათავო ოფისში ორგანიზება გაუკეთა ორ შეხვედრას უკვე სხვა ორგანიზაციებთან, ეს იყო ტექსტილის ასოციაცია და ეს იყო გერმანიის ტექსტილის ასოციაცია და ასევე ტესტირების და სერტიფიცირების ორგანო, რომელიც რეალურად გერმანულ კომპანიებისთვის აკეთებს ტესტირებას და სერტიფიცირებას, რამდენად ის ნაჭერი არის მაგალითად ეკოლოგიურად სუფთა, რამდენად არ არის ეს მინდა რომ უფრო დავასწროთ, ან თქვენ რამდენჯერმე ხაზი გაუსვით კომპეტენციას, რომელიც და უკვე ექსპორტზე გატანილ პროდუქციას, რომელიც ამ კომპანიების ხომ იყო წარმოქმნილი. ამ შეხვედრებისას უკვე დღის წესრიგში დგას მოლაპარაკებების საკითხი და პირობების შეთანხმება, რომ ექსპორტი გაიზარდოს, თუ არსებობს რაიმე ვთქვათ პირობები, რომლის დაკმაყოფილებასაც კიდევ საჭიროებენ კომპანიები, იმისათვის რომ თუნდაც გერმანული ბაზარი იყოს ქართული პროდუქციის ზღია. გერმანიაში განსაკუთრებით ევროპაში არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი განვითარებული ქვეყანა და შესაბამისად მაგ ბაზარზე შესვლა არც თუ ისე ადვილი არ არის. თუმცა როგორც აღნიშნე, ქართული კომპანიებისთვის, ვინც წარდგენილები იყვნენ ამ სავაჭრო მისიაში, უკვე გააქვთ ექსპორტზე ევროპაში და მათ შორის გერმანიაშიც, ამათთვის ახალი ეს არ არის, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ტენდენცია გერმანიაში არამხოლოდ პროდუქციის ხარისხით განისაზღვრება, არამედ საწარმოოს ხარისხით განისაზღვრება. რამდენად ეს საწარმოო მაგალითად აკმაყოფილებს ძირითად სოციალურ პასუხისმგებლობას, რამდენად არის საწარმო ძალიან გამართული და ევროპულ სტანდარტებზე არის შესაბამისობაში ევროპულ სტანდარტებთან, ხო? ამაზე არის საუბარი და ამიტომ რომ პროდუქციის რა პროდუქცია წარმოქმნებული ქონდათ კომპანიებს, ეს რა თქმა უნდა მოეწონათ იმათ, იმიტომ რომ ეს საექსპორტო პროდუქცია იყო და მაგაზე პროდუქციის მიმართ ინტერესი გამოხატეს. ასევე მათ გამოხატეს ინტერესი, რომ საქართველოში აქვს სურვილი ჩამოვიდნენ, რომ თვითონ წარმოებები ნახონ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის, რომ ეს მინიმალური სტანდარტები, ევრო სტანდარტები, რაც არის ტანსაცმლის წარმოების წარმოებაში, ეს იყოს დაკმაყოფილებული ქართული კომპანიების მხრიდან. სხვა შემთხვევაში გერმანული კომპანიები ძალიან ფრთხილობენ. და რაც ძალიან კარგი არის GIZ-ის მხარდაჭერით, ასეთი მიმართულებაზე ჩვენ მუშაობთ, აწარმოებს საქართველოს სააგენტო და GIZ-ი ერთობლივად მუშაობთ, რომ ქართული კომპანიების კონკურენტუნარიანობა გავზარდოთ და ევროსტანდარტებზე დავეხმაროთ ევროსტანდარტებზე კიდევ უფრო მეტად შესაბამისობაში იყვნენ. ეს ძალიან არ არის ესეთი მარტივი პროცესი, რა თქმა უნდა, ეს ხანგრძლივი პროცესი არის, მაგრამ ის ფაქტი, რომ უკვე რამოდენიმე კომპანიას, ქართულ კომპანიას ექსპორტზე გააქვს პროდუქცია, უკვე მიუთითებს იმას, რომ მინიმუმის სოციალური პორტფოლიო რაღაცა ისტორია შექმნილია. კი, ისტორია შექმნილი არის და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ქართულმა კომპანიებმა კიდევ კარგად დაინახეს, რამდენად მნიშვნელოვანი არის კიდევ უფრო მეტი ევროსტანდარტები დანერგონ, კიდევ უფრო მაღალი სტანდარტებით გააგრძელონ ოპერირება, როდესაც საუბარი არის ევროპის ბაზარზე და ევროპის ბაზარზე გასვლა და განსაკუთრებით გერმანიის ბაზარზე კიდევ უფრო მყარად შესვლა, კიდევ უფრო დივერსიფიცირება იქ ხო, კლიენტების ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად მათი კონკურენტუნარიანობის, იმიტომ რაც უფრო მაღალი დონის ბაზარზე მოღვაწეობ, ხო ეს კომპანიებს ეხმარება შესაბამისად მე უფრო რაღაც ნაკლები დონის ბაზარზე უფრო წარმატებულად წარმოჩინდნენ, იმიტომ რომ იმ მოთხოვნების დაკმაყოფილება, როგორც არის გერმანიაში, ასეთი დამკვეთების საჭიროებების თანხwebdriver, ეს არ არის პატარა საქმე, საკმაოდ სერიოზული. გერმანიიდან იმისათვის ოქტომბერში ველოდებით ოტო ჯგუფიდან და დანარჩენ კომპანიებთან, აი ზუსტად ეხლა ვაკეთებთ follow-ups, ასე ვთქვათ, ჩართული არის საწარმოო საქართველოს სააგენტო, ასევე GIZ-ი და რა თქმა უნდა კომპანიებთან ერთად, რომ ზუსტად ძალიან მიზნობრივად თუ არა ამ კომპანიების მხრიდან საწარმოო პროცესის შესაბამისობის ნაწილში მოთხოვნები დაკმაყოფილებული. იცით რა შეასაქმე, რამოდენიმე კომპანია ამ წუთასაც მაგ თემაზე მაგ კუთხით მუშაობს, იმიტომ რომ მაგალითად კომპანია ელსელემამ გახსნა ახალი წარმოება თბილისში დაამატა, კიდევ უფრო გააფართოვა და ზუსტად აი ეს გერმანელი კონსულტანტები იყვნენ ჩართულები აი ამ წარმოების დაგეგმარებაში და გამართვაში, ისე რომ თავიდანვე შესაბამისობაში იყოს იმ სტანდარტებთან. მოცულობა გაზარდა ზოგადად? კი, მოცულობა გაზარდა, კი და დაამატა
ცოტა ახალი დანადგარები შეიძინეს ჯუპის დანადგარები. ბატონო დოცის ნაწილი იყო, მე მგონი ჰქონდა აწარმოი საქართველოს ფარგლებში იყო. აწარმოი საქართველოს ფარგლებში იყო. კი, ასევე გურიაშიც ფართოვდებიან, გურიაშიც ხსნიან სავარაუდოდ სექტემბერ-ოქტომბერში. გურიაში მთლად ზარა და ამასი ორტეგა, ნაკლები ხო არ შეუძლია გურულებს. პირდაპირ ორტეგასკენ წავიდნენ. ძალიან მნიშვნელოვანი არის დროის ფაქტორი კიდე, იმიტომ რომ საბოლოო პროდუქციის ფასი დასმული არის, რა თქმა უნდა, იმ გადასახადებიდან პირველ რიგში და ასევე სავაჭრო რეჟიმებიდან და ასევე მიწოდების დროზეა დამოკიდებული და ჩვენი ქვეყანა საკმაოდ მომგებიან პოზიციაში არის გამომდინარე იქიდან, რომ სად ხა აზიიდან გაგზავნა პროდუქციის და სად ჩვენგან, იმიტომ რომ ჩვენგან საშუალოდ 3-4 დღე სჭირდება. აი ეს made in Georgia რომელიც თავისთავად ბრენდის მიღმა არის ის ბენეფიტები, რაც კანონმდებლობიდან გამომდინარე, საერთაშორისო სავაჭრო კანონმდებლობიდან გამომდინარე, საქართველოს სარგებლობს, რაც გამოუყენებია თურქებს, ჩინელებს. ეხლა იყენებენ თურქები ზარას თემაზე იქ. ეს მუშაობს ზუსტად და კიდევ ერთი კითხვა, რაც მინდოდა მეთქვა, ოტოს ფონზე, აი ვიზიტების ფონზე, რომელსაც თქვენაოდებით. რაღაც ფეიქრები, რომლებიც ახლა გისმენთ, თქვენ ვიცი რომ ამ სექტორს ძალიან კარგად იცნობთ, არა მხოლოდ ამ სამსახურის ფარგლებში, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. მათ რა უნდა მოიმოქმედონ დაინტერესების შემთხვევაში, აწარმოე საქართველოს მიაკითხონ თუ რა არის ის მინიმალური, რაც მათ ნაბიჯები უნდა გადადგან. იმისთვის რომ კომპანია ასეთ სავაჭრო მიზნობრივ მისიაში მიიღოს მონაწილეობა, უნდა იყოს მზად ექსპორტისთვის. ჩვენს აგენტოში გვაქვს და აბსოლუტურად თითქმის ყველა კომპანიას, ვისაც კი ექსპორტზე გაუტანია ერთხელ მაინც ან ორჯერ მაინც, გაუკეთეთ ესეთი ექსპორტის მზაობის ტესტი. იმის მიხედვით მე ვყოფთ კატეგორიებად და კომპანია თუ მოხდება მაგალითად B კატეგორიაში, რომელიც გულისხმობს, რომ ექსპორტზე აქვს მუშაობის გამოცდილება რამოდენიმე წლიანი 1, 2 ან 3 წელი მაინც, იმ კომპანიას და თუ არის მზად ეს კომპანია იმისთვის რომ საერთაშორისო დამკვეთი შეხვდეს ასეთ დონეზე და ასეთ დონეზე წარმოადგენს თავის პროდუქცია, რა თქმა უნდა ჩვენ ხელს შეუწყობთ, იმიტომ რომ ეს შეხვედრები ასეთი სავაჭრო მისიები არ იქნება ერთჯერადი, ჩვენ გეგმავთ რომ ეს იყოს რეგულარულად, იმიტომ რომ თუ იქ რეგულარულად არ ხარ წარდგენილი და თუ ყოველწლიურად რამოდენიმეჯერ მაინც არ ხვდები ასეთ პოტენციურ დამკვეთებს და საერთაშორისო პარტნიორებს, სხვა შემთხვევაში ძალიან რთული არის რომ რაღაც სტაბილურობაზე გათვალოთ საკუთარი კომპანიის ექსპორტი და ჩვენ გეგმავთ როგორც გამოფენებში მონაწილეობას, ასევე მიზნობრივი სავაჭრო მისიების გაკეთებას. იმედია რომ მონაწილეების რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება და შესაბამისად ჩვენც რა თქმა უნდა დაინტერესებული ვიქნებთ იმ შედეგებით, რომელიც ამ მონაწილეობის შედეგად იქნება ქართული კომპანიებისთვის უკვე საექსპორტო. შეგვარ გქონდა შეთანხმებით კითხვა. დაახლოებით ნიშა მაინტერესებს, რა ნიშას შეიძლება წვდეს ქართული პროდუქცია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ გასაგებია რომ მასობრივი წარმოებით კონკურენტები არ ვართ, ანუ ხარისხი უნდა გავაძლიეროთ, მაგრამ ამ ხარისხსაც სჭირდება სხვანაირი აღჭურვილობა და სხვანაირი ტექნოლოგიების დანერგვა, რომელიც მეორეს მხრივ ძვირია. ამიტომ რაღაცა შუალედური ნიშა არსებობს ამათ შორის, აი მასობრივის და ასე ვთქვათ ბუტიკ და ვთქვათ შეიძლება ბჭყალებში და რა საწარმოო ჭირდება, რომ ეს ნიშა, ეს მოთხოვნა მთლიანად პასუხგაცემული იყოს. ბოლო წლებში რაც კი ექსპორტი გადის ჩვენგან ტანსაცმლის ევროპაში და არა მარტო ევროპაში უკავია საშუალო სეგმენტი და მაღალი სეგმენტი. მონკლერი იცით, ხა საერთაშორისო ბრენდი არის, საკმაოდ მაღალღირებული ბრენდი არის, მაღალ სეგმენტზეა გათვლილი და საქართველოში წარმოება ქართული კომპანიები უკვე სამის მიერ არის წარმოებული. ეს იმას ნიშნავს, რომ საშუალო და მაღალ სეგმენტზე არის გათვლილი ჩვენი პროდუქცია, განსაკუთრებით ევროპის ბაზარზე. იმიტომ რომ დაბალ სეგმენტზე ის ქვეყნები, რომლებიც ძალიან ბევრს აწარმოებენ და მასაზე არის გათვლილი, იმათთან კონკურენციის გაწევა არ ზღირს და არც იქნებოდა სწორი, იმიტომ რომ მოგების მარჟა იქ ბევრად ნაკლები არის, იმიტომ რომ გათვლილი არის რაოდენობაზე და ჩვენ უფრო უნდა გავაკეთოთ აქცენტი ხარისხზე და იმ მაღალ სეგმენტზე, სეგმენტიც არის ევროპაში და გერმანიაში. ანუ ნედლეული გვიწყობს ხელს, რომ მაღალ ხარისხიანი პროდუქცია ვაწარმოოთ, თუ როგორ ნედლეული შემოდის და ძირითადად დამკვეთი აგზავნის ხოლმე ნედლეულს. ეს CMT ქვია ამ ბიზნეს მოდელს, cut
make and trim, დამკვეთი უგზავნის წარმოებას, აბსოლუტურად ყველა ნედლეულს, თითქმის ყველა ნედლეულს, ან შეიძლება რაღაც გარკვეულს, მაგრამ ძირითადად, იმიტომ რომ როდესაც ეს საერთაშორისო ესეთ სერიოზულ ბრენდს ეხება ბრენდთან ეხება თანამშრომლობას, ის თვითონ არჩევს რა თქმა უნდა ნაჭერს, იმიტომ რომ და ასევე სხვა ნედლეულს, რაც აღნიშნულია მის საბოლოო პროდუქციაზე. და რატო ხდება, რომ ანუ აქაც იაფი მუშახელია და სიტყვაზე ინდოეთში, პაკისტანში, ჩინეთში და ტექნოლოგიური მიღწევები პრინციპში იქ უფრო არის, ვიდრე აქ რომელიც საწარმოო პროცესს წაადგებოდა. რატო არის, რომ სიტყვაზე მასობრივ წარმოებაში უნდა გასაგებია, რომ უფრო იაფი მუშახელია და ამაში კონკურენციას ვერ გაუწევთ, მაგრამ ესე ვთქვათ, უფრო მაღალი კატეგორიის პროდუქტებში შეგვიძლია კონკურენცია გაუწიოთ, იმიტომ რომ იქაც ჩდება უკვე, ასე ვთქვათ, საშუალო კლასი, იქაც არის ხარისხზე მოთხოვნილება და ყავთ შესაბამის სპეციალისტები, რომელიც ამ მოთხოვნას პასუხობენ. ანუ ჩვენი კონკურენტული უპირატესობა ამ შემთხვევაში რა არის? ჩვენი კონკურენტული უპირატესობა პირველ რიგში არის სავაჭრო ურთიერთობა ევროკავშირთან, DCFTA, რაც არის უმნიშვნელოვანესი თემა, ასევე ლოკაცია, თურქეთი რა თქმა უნდა უფრო ახლოს არის, მაგრამ ჩვენ ყოველ შემთხვევაში უფრო ახლოს ვართ ვიდრე ეს აზიური ქვეყნები. მეორე ლოკაცია, მესამე კონკურენტული ფასი პროდუქციის შექმნისთვის, რომელიც განისაზღვრება მუშახელით, როგორც თქვენ ახსენეთ, ასევე ელექტროენერგიით, ეს არის ძირითადი ხარჯები ამ ბიზნესში. და ასევე კომპანიების მზაობა ზოგადად რა. თუ კომპანიები არიან მზად, რომ თავიანთი, ასე ვთქვათ, პროდუქცია გაიტანონ ექსპორტზე, ეს რა თქმა უნდა კონკურენტული უპირატესობა არის, მაგრამ ჩვენთან დივერსიფიცირებული არის რაღაც კატეგორია კომპანიების, რომლებიც უფრო ძირითადად ადგილობრივ ბაზარზე მუშაობენ, მაგრამ არის კატეგორია კომპანიებს, რომლებსაც დაუგროვდა 5-დან 15 წლამდე ექსპორტის გამოსწრება. ეს არის პატარა დრო ნამდვილად. და ეს არის ჩვენი ძირითადი, ასე ვთქვათ, კონკურენტული უპირატესობა. მადლობა. სვიად, მადლობა. პირიქით მადლობა. ოქტომბრამდე იმედია გექნებათ კიდე სიახლეები, თორემ თქვენს სტუმრებს და სხვა სექტორებზეც გვექნება სიახლეები, იმიტომ რომ ახლა ვიყვანეთ ახალი თანამშრომლების, სერვისების ექსპორტს ვიწყებთ. დავიწყეთ უფრო სწორად და ახალი სამი თანამშრომელი ყავს, რაც საინტერესო არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ახალი თანამშრომლებს სერვისების ექსპორტთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებების მოყვება, რომ მაქსიმალურად წავახალისოთ ეს ამბავი და ვნახოთ. ყოველ შემთხვევაში სახელმწიფოსგან ამაზე პოზიტიური ეგზავნილები იყოს. გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე ზვიად ქლივიძეს გავაცილებთ. ზვიად ქლივიძე აწარმოებს საქართველოს დირექტორის მოადგილე გახლავთ, იგი ექსპორტის მიმართულების ხელმძღვანელია. წარმატებები, აწარმოებს საქართველოს, უმალ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ საქმიან დილას. თბილისის ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მეათე საერთაშორისო ფორუმს მასპინძლობთ. მისი გახსნა ოფიციალურად ხვალ მოხდება და ორდღიანი ფორუმის შემაჯამებელ ნაწილში თბილისის მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმის წარდგენაა დაგეგმილი. წარმომადგენლობითი სტუმრები და მრავალფეროვანი თემატიკა კი ჩვენს ეთერებში აუცილებლად მომავალშიც გაიშლება. დღევანდელ ეთერში მაიასი და მოინძეს ვუთმობთ მისთვის პროფილურ ტურიზმის თემატიკაზე მასპინძლობას. დღეს მაია სტუმრები ბარსელონა ტურიზმის აღმასრულებელი დირექტორი და თბილისის მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსი იქნებიან. დაგვეხმარება თარგმანში გოგა ასკურავა. მადლობა მას დახმარებისთვის. მაიკოს კი მივესალმები და მივესალმები მის სტუმრებს. ანა, დიდი მადლობა წარდგენისთვის. დღეს განსაკუთრებული რუბრიკა გვაქვს განსაკუთრებული სტუმრებისთვის, ისეთი წარმატებული ტურისტული მომართულება, როგორც არის ბარსელონა, მისი გამოცდილების გაზირება ნამდვილად საქართველოსთვის და თბილისისთვის არის მნიშვნელოვანი. მე პირველი კითხვით ბატონ კახასთან გადავალ. ბატონ კახა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში მინდა კითხოთ, თუ შეიძლება გაგვიზიარეთ, რა მიზანს ემსახურება ბატონი კანსის დღევანდელ ფორუმზე და ზოგადად ამ ფორუმზე მოწვევა და რა ტიპის გამოცდილება გვჭირდება ჩვენ, რომ თბილისში განვავითაროთ ეგრეთ წოდებული city ტურიზმი. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ხვალ ჩვენ ხსნით საერთაშორისო ეკონომიკურ ფორუმს, რომელიც პრაქტიკულად 10 წელს ითვლის და ჩვენ გვაქვს საიუბილეო თარიღი და განსაკუთრებული ფორუმი არის წელს, რამე თუ გვაქვს გამოკვეთილი რამოდენიმე პრიორიტეტი, მათ შორის არის ტურიზმი. და სწორედ მაღალი რანგის სტუმრები და ექსპერტები ყავს მოწვეული ტურიზმის სფეროდან, მათ შორის ჩვენი სტუმარი ბარსელონადან. ასევე ორი ყოფილი მინისტრი, სლოვენიის და უკრაინის ტურიზმის ექს-მინისტრები იქნებიან პანელზე წარმოდგენილი. მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ 12-ზე მეტი თემატიკა იქნება წარმოდგენილი წელს ეკონომიკურ ფორუმზე, ინვესტიციები, მუნიციპალური ინფრასტრუქტურა, მწვანე ქალაქი, ევროქალაქები, პროგრესული ქალაქები და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ყველაზე მასშტაბური ფორუმი, რამე თუ არის ასევე უნიკალური პლატფორმა რეგიონის მასშტაბით. ჩვენი სტუმრები, ამ შემთხვევაში ექსპერტები გაუზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, თავიანთ პროექტებს, ადგილობრივი სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებს და ჩვენ მივიღებთ ამ რჩევებს, რეკომენდაციებს, რათა მომავალში გავითვალისწინოთ და ინტეგრირება მოვახდინოთ ჩვენ აქტივობებში. ნამდვილად ძალიან საინტერესო იქნება. მე მინდა ჩვენს სტუმართან გადავიდე შემდეგ კითხვაზე. Mr. Carnes, thank you very much for your time. ძალიან დიდი მადლობა დრო რომ დაგვიწყდით. ბარსელონაში მილიონობით სტუმარი ჩადის. და თქვენი აზრით, ძირითადი წარმატების ფაქტორები რითია გამჭირებელი? ჩვენ შევძელით ამის სტიმულირება დაახლოებით 25 წლის წინ. ნაბიჯები გადავდგით, რომელმაც ქალაქის იმიჯია შევქმნით სპეციალური პლატფორმა ბარსელონის ტურისტული ოფისის სახელით, რომელიც საჯარო სამსახურებსა და კერძო სტრუქტურებს მოიცავდა. გავაერთიანეთ ძალები ერთად მუშაობისთვის. დავადგინეთ თამაშის წესები და კერძო სექტორს მიეცით საშუალება თანხები ჩაედო. ეს გახლავთ წარმატების პირობა. კერძო და საჯარო პარტნიორობა. ასევე მოგახსენებთ, რომ რა თქმა უნდა, სათქმელად ადვილია ყოველივე, მაგრამ ჭირდება გამბედაობა, ჭირდება ძალა, შესაძლებლობები, ანალიზის უნარი, იმის გათვლა, რომ კერძო სექტორი ჩადებს თანხებს. და ასევე კერძო სექტორმა ისიც უნდა იცოდეს, რომ არსებობს თამაშის წესები და თავის სურვილზე, მის სურვილზე ყველაფერი არ იქნება დამოკიდებული. ასევე დიალოგის უნარის ქონამ გამოიწვია ყოველივე და ასევე თმინების უნარი.
ჩვენ გრძელვადიანი ხედვის გამოყენება დაგჭირდა 5, 10, 15 წლის პერსპექტივით, რომ შედეგები დაგვენახა. და ძალიან ხშირად ხანგრძლივი ხედვით არ გამოირჩევა ესეთი ჩვენ დღესდღეობით ვიმყოფებით თბილისში. ვიმყოფებით საერთაშორისო ფორუმის ფარგლებში. თქვენი აზრით, თბილისმა როგორ უნდა მოახდინოს პოზიციონირება ტურიზმის ჭრილში განსაკუთრებით ევროპული ბაზრებისთვის. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა დიდი ქალაქებისთვის. გახლავთ რა? გახლავთ ნორმალურობა. თბილისში კარგი აეროპორტი, სასტუმროები და ასე შემდეგ. დღესდღეობით ყველა მოგზაურობს. ჩვეულებრივი ამბავია ეს. გართობის, ტურისტული, სამუშაო, სასწავლო მიზნები, ჯანდაცვის მომსახურების მისაღებად ეს ყოველივე ნორმალურად მოვლენად იქცა. და იმისთვის რომ გახდე განსაკუთრებული ადგილი, რომელსაც სურვილს აღუძრავს ადამიანს ჩავიდეს საქართველოში, ეს კომბინაცია გახლავთ საუკეთესო უნივერსიტეტების, ისტორიული ფაქტორის, იგივე სამეცნიერო ინფრასტრუქტურის და ეს ყველაფერი თქვენ გაგაჩნიათ, თქვენ წინაშე გამოცდილება მოუთხროთ ჩამოსვას ისტორია, თქვენი განსაკუთრებული თვითყოფადობის დამახასიათებელი. თავარი გახლავთ აღმოჩნდეთ აი ესეთი ქალაქების სიაში. ეს რა თქმა უნდა ერთი წლის თვალსაჩინო ვერ განისაზღვრება, ეს არის გზა, რომელსაც მუქ ჩაოხრელად უნდა მიუყვებოდეს. და უმთავრესი კიდევ ერთხელ გახლავთ თქვენი ქალაქის განუმეორებელი ისტორია. ეს გახლავთ ის, რისი სამთ თბილისელებს აქ ცხოვრობენ. ეს არ არის ხელოვნურად თვითონ გამოწვეული რა. ეს არის ის, რითიც ამაყობენ ადგილობრივი ცხოვრებულები და ამ ისტორიით ქალაქელების სიამაყით თქვენ შეძლებთ ტურიზმი გახადოთ ფაქტიურად თქვენი ქალაქის სავიზიტო ბარათად. აღნიშნა, რომ კერძო სექტორის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ისეთი ტურიზმის განვითარების კუთხით. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის მოლოდინი, რომ მომავალში საქართველოშიც იყოს ასეთი პრეცედენტი და დიალოგი კერძო და საჯარო სექტორის შორის? ამის ანალოგიები ჩვენ უკვე გვაქვს და თავისთავად უნდა განვავითაროთ. ის ციფრი, რომელიც ჩვენ უკვე შარშან მივიღეთ და 6 მილიონ ტურისტზე არის საუბარი, ვიზიტორზე არის საუბარი. პრაქტიკულად ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ხელისუფლებასა და კერძო სექტორს შორის დიალოგი უფრო გაღრმავდეს და ჩვენ ერთობლივად მივიღოთ უკეთესი შედეგები. რამდენად იმედი გვაქვს თანაინვესტირების, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ქვეყნებში კერძო სექტორი ასევე არის თანაინვესტორი გარკვეული პროექტების. ჩვენ რამოდენიმე კოალიციურ პროექტს ვახორციელებთ თავისთავად და რამოდენიმე მაგალითი გვაქვს თბილისში, ამის ეს ძველ ქალაქს შეეხება და მის ტურისტულ ინფრასტრუქტურას. შესაბამისად ეს უნდა განვითარდეს და ვფიქრობ უფრო მეტი მასშტაბი უნდა მიეცეს. Mr. Carnes, unfortunately a few weeks ago we have all witnessed very tragic events. სამწუხაროდ რამდენიმე კვირის წინ ბარსელონაში ტრაგიკული მოვლენების მოწვენი გავხდეთ. გავხდით ტერორიზმი, ტურიზმის ინდუსტრიის ნომერ პირველი მტერია. თქვენი ხედვა ამის. მომავლის გეგმები მოგახსენებთ. პირველი ტერორიზმი სამწუხაროდ მზარდი ფენომენი გახდა. ადგილი აქვს სოფლიო სხვადასხვა რეგიონებში და ჩვენ უნდა გავითავისოთ ეს რომ უსაფრთხოების კომპონენტი ყველგან უნდა გაღრმავდეს, თუმცა 100%-იანი დაცვის საკითხი რა თქმა უნდა ამის მიღწევა შეუძლებელია. მეორე ბარსელონაში ვცდილობთ და მოახდინეთ ის, რომ ქალაქი ნორმალური რეჟიმით ცხოვრობს, სატრანსპორტო სტრუქტურები, სხვადასხვა საქალაქო სამსახურები და ისევ და ისევ საუკეთესო გამოხატულება გახლავთ ის, რომ ადამიანები დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს, თავისი ცხოვრების ნირს. ჩვენ გავიარეთ ეს გამოცდილება, დაუძლიეთ, მაგრამ ნამდვილად ადვილი არ გახლავთ. ძირითადი რეკომენდაცია გახლავთ.
ყველა ბარსელონისთვის და თუ შეიძლება მომავალში ესეთი რამე მოხდეს, მაქსიმალურად ქალაქი უნდა დაუბრუნდეს ნორმალური ცხოვრების დინებას. We haven't suffered very much, honestly, but I think we have to be cautious on that. საკმაოდ სერიოზული პრობლემები შეექმნა ქალაქს, მაგრამ ქალაქმა ეს წარმატებით დაძლია. ძალიან დიდი მადლობა. იმედია, რომ მაყურებლისთვის დღევანდელი რუბრიკა იყო საინტერესო და ჩვენ გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე კვლავ საინტერესო რუბრიკით. მადლობა მაიკოს, მაია სიდამოინძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და მის სტუმრები იყვნენ ჯორდი უილიამ კარნისი, ბარსელონა ტურიზმის აღმასრულებელი დირექტორი და კახაბერ გვანცელაძე, თბილისის მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსი. და პრინციპში ამ ტურიზმის თემას შეგვიძლია რომ დღევანდელი დღის ვიდეოც მივაბად, როგორ ხდის ახალი ენების შესწავლა ადამიანს უფრო ტოლერანტულს, სწორედ იმ კითხვიდან გამომდინარეც ვფიქრობ საინტერესო ამბავი იქნება, რომელიც მაიამ ბოლოს დასვა ბარსელონა ტურიზმის აღმასრულებელი დირექტორთან. სოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა მომზადა საგანგებო ვიდეო ამისთვის, რომელშიც აღნიშნული არის, რომ პირველ რიგში უცხოენა გვაჩვენებს უფრო მეტი ხედვის და ფიქრის განსხვავებულ გზებს. ამას ერთ სიტყვაში კულტურული კომპეტენცია ქვია. უცხოენა ადამიანისათვის პრაქტიკული ინტელექტის წყაროა, რომელიც სოციალური ქსევის მინიშნებებს იძლევა. ვსწავლობთ სხვა ქვეყნების შესახებ და აღმოაჩენთ ახალ გზებს მათ გასაგებად. ახალი ენა ეხმარება ადამიანებს უცხოელებთან უფრო ტოლერანტულ დამოკიდებულებაში აღნიშნავს სოფლიო ეკონომიკური ფორუმი. ეს კი ნიშნავს იმას, რომ უცნობ სიტუაციაში მოხვედრა უფრო საინტერესო იქნება და არა საშიში. უცხოენის შესწავლა და სწავლა იძლევა უფრო შესაძლებლობას უფრო კომფორტულად გრძნობდეს ადამიანი თავს, მათ შორის უცნობი სიტყვებით გარემოში. მეტი ტოლერანტულობა კი უზრუნველყოფს უფრო მეტ უშფოთველობას სოციალურ გარემოში. უცხოენების ცოდნა ნიშნავს, რომ უფრო მეტი დასაქმების შესაძლებლობაა, შესაბამისად უფრო მეტია შანსი იყოს მეტი შემოსავალი. გარდა ამისა, უცხოენა ეს არის შესაძლებლობა კარგი განვითარებისათვის და უცხოენის ცოდნებს ბევრი უპირატესობა აქვთ. ეს კიდევ ერთი მამოტივირებელი შეიძლება იყოს მათთვის, ვინც წინა სასწავლო სეზონზე პრინციპში სწავლას სანამ შეუდგება დაფიქრდეს იმაზე, რამდენად გამოადგებათ მათ უცხოენა და არა მხოლოდ უცხოენა სწავლა იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტი ქვეყანა შეძლონ, მეტად ფართო იყოს თვალსაჩინო და მეტ ადამიანთან კონდეთ შესაძლებლობა ურთიერთობის. ეს იყო საქმიანი დღევანდელი დილა. ხვალ ზუსტად 8-ზე შეხვდებით ისევ ერთმანეთს. იგი გლოვდება ქალების ნარატივი, რომელიც სულ რამდენიმე წუთში დაიწყება. იქამდე ბიზნეს მედია საქართველოს კიდევ არაერთი გადაცემის შესახებ ნახავთ. ანოს დღეს აუცილებლად დაელოდოთ საქმის კურსს ზუსტად 15 საათზე.